მე მომინდება და როგორც მე აღვიქვამ საკუთარ თავს, მაინტერესებს თუ თავს აღვიქვამ როგორც ზანგ ქალად, შემიძლია თუ არა n-word თქვა ისე, რომ შეურაცხყოფა არ მივაყენო ზანგს. გამეცით პასუხი. მაინც იღებენ მაგ სიტყვას შეურაცხყოფად აქ ყოველთვის. ზანგებისგან ხო არ იღებენ? არა. ხო და გეკითხებით, თუ მე თვითონაც ზანგად აღვიქვამ თავს? მაგარი ჩავწერე კითხვა, ჩემი კარგი. ვაუ. ჩავიკარგე. ხო არა, მე ცოტა ჩავიკარგე. პროსტო მაინტერესებს ახლა თუ შემიძლია რომ ძაღლი ვიყო და ავდგე და ვიყეფო და რაღაცა და ვერავინ მაგაზე პასუხი ვერ მომთხოვოს. მაშინ რატო არ შემიძლია რომ თავი აღვიქვო როგორც ზანგ ქალად? იცი ზანგი ქალები მაგარს მივახსენებ. ძალიან კარგები არიან აქ მეტროში ისეთები ჩნდებიან, რომლებიც სტრეითის კი თვალს გააღვინებ. ბოდიშით კარგად უნდა დავახველო. მოვედი. რა უბედურია, მკვდარია ყველაფერი. ნაგიჟად ხალხი. ამ ბერდიამ ტვინი შეჭამა, ანუ მიწვევს, მიწვევს, მიწვევს. მე რომ მოიყვანე ბერდია? არა გოგო, ეგ არის ჩვეულებრივი ჰომოფობი. შენ ჩაგერთო ერთხელ თუ გახსოვს ვიღაც. აა, ვაიმე ეგ ვიცი მგონი ვინაც ამბობ შენ. ხო და საგინეს დამალული ტიპია კაცო, რა თქმა უნდა. ხო მე არა არ გინდა მაშინ. არა, ხო. პროსტა არ ზონის გიჟი მევტანა ვიღაცა მენა რომ შენ ხარ ლაივ შოუში და უნდა შემოძრომა. აი მე ვაგინე ვიღაც ვატან. მაგრად. ხო. იმენა გული მოვიწვა, ისე ვაგინე. არა და არ მიგინებია ლაივში არავის. და აი მაგას ვაგინე, აი იმენა ეს ამოვიღე გულის და გავდე. მიგინებია, აბა რა მიქნია ისეთ დებილურ რაღაცებს წერენ ხოლმე. გოგო, ვიღაც კაცი ჩამერთვა და თან დამამიუთა ეგრევე და თან დამიწყო თამაში. ხო, და ეს იყო რა ქვია. ქალებს აგინებ და როგორ იცი? აი ეგენი ესეთები და ეგეთები ბოზები და ისეთები და ასეთები და რაღაცები და მეკითხები რომ ეს ხო მშვიდობა გაქვს, იმიტომ რომ ისე მალე ჩართო თამაში და რაღაც ვერც გავიაზრე რომ დამიუთებული შეიძლება და ვყავდი და თან ანუ მეც ხო გოგო ვიყავი, ახლა კაცთან რო ყოფილიყო ჩართული და ქალების რო ეგინებინა, კიდე მესმის. ალბათ არ იცოდა ეს მკვერამიანი რო ვიყავი და ეს რა ქვია. ეს რომ მაგარ მანქანებში რო უჯდებიანო ეს გოგოებიო და ფეხებიო ხანსა და აქვთ აშვერილი ამ მანქანაში ხანსა ხანსა რაღაცა. მე კი ხმაჯაურთ ეგრე მე ხო და იქ დაუწერეს რომ ხმა ჩაუთეო რა, ის გეუბნებაო რომ ხმა ჩაუთეო და ჩამირთვა და ვეუბნები რომ მე ხო მშვიდობა გაქვს მეთქი და არაო ეს ბოზი გოგოებიო თუ კარგი მანქანა არ ყავს ზედო არავინ არ გიყურებსო ვიღაცა მოეჭველი არ მისცა ეს გამცარდა და დავიწყო მთელ საქალეთს გინება და აი მე რა ცოდოა გოგო. ბოლოს არის რომ მეთქი ეს ხო რა ქვია შენც მუშავე მეთქი რა. მიეცი მეთქი ქალს ყველაფერი რასაც სხვა კაცები აძლევენ მეთქი და შენ ჩაგიჯდებია მანქანაში მეთქი რა და თან მეთქი ყველაზე მაგარი იქნება რომ ეგეთ მანქანას ჯერ საკუთარ თავს ყიდულობ მეთქი ანუ ვიღაც სხვა ყიდულობ შენი თავის კომფორტი არ მეთქი რაღაც და აი ესო რა ქვია აი ესეთი გოგოების გამო არისო გაფუჭებულიო ეს გოგოებიო და ახალგაზრდებიო და გამეცნე და რას იცი ხარ დებილი და დებილი რა მე შენ მართლა დებილო შენ ესეთო შენ ესეთო ანუ იმდენ ისე ვაგინე რომ ბოლოს მე თვითონ შემცხვა საკუთარი თავი. ცორო. გამარჯობა. გამარჯობათ. რატო გააგდეო დონაო? იმიტომ რომ დაბლოკილი ვარ, დაბლოკილი გაფრთხილება მომივიდა და. უი. გამარჯობათ. გამარჯობა. რა ჩაკვალელი ხარ სენა? მადლობა. ხო. თქვენ ძალიან საყვარელი ხართ. მადლობა, მადლობა. ის რა ქვია? ხალხი არა მყავს, მე წავაგებ დღეს. არა უშავთ, წაგება და მოგება, ძმები უი, არიან. თითო, ოკეი, ცალ-ცალკე ვთამაშობთ, ოკეი. Whoever joining, tapping the screen if anyone is joining or if anyone is watching from outside at least. შემოდით, გამარჯობათ, რავი, ნუ მიყურეთ შორიდან. Khalid, thank you so much for the likes. I will be appreciated if you will <laughs> help me with my goals. I need to collect these stupid flowers. <laughs> My goals. რაიმე რინალდი, დონა, როგორ ხარ, დონა? კარგად, შენ როგორ? ერთჯერ არ გადაგცდეს გოგო. Whoever. Produce, if you are here, tapping the screen. Khalid, if you are here, would you please to tapping the screen as well? G1, thank you for the watching, but you can tapping the screen as well. So if you don't want to tap, there is a four way to go outside. What's that? What do you mean? <laughs> Khalid, what you mean? ანუ მომიწვევა ხოლმე და ლალის გავხედა და ლალზე. ხალხო. სად ხართ ბავშვებო, რომელ წერტილში ხართ? ხალხო, თუ არ დამილაიქებთ, გადით რა. I don't know. აა ჩვენ გვიგონია. Yes, serious. ენჯელ, საიდან ხარ შენ? მე ესპანეთიდან. მე ნიუ-იორკ. მე გადავცხოვდი. მე ოჰაიო. მე ვიცი შენ ოჰაიო. აა ბა ენჯელი ესპანეთში ცხოვრობს. აა მე რა ვიცი, მეც ხან ესპანეთში ვცხოვრობ ხოლმე, ხან იტალიაში, ანუ ეხა ესპანეთში ვარ მეც ამჟამად. Okay. ვაიმე დაიცალა საქართველო. ხო, ყველა დაიცალა. წავიდა. Thank you for the face expressions, but I would love to have from your side tapping the screen with your nice fingers, please. With the Arabic name, I'm sorry I cannot read your name, but would you please <laughs> tap the screen? ვაიმე დედა, საჩემილია მე ამდენი. Zero, მადლობა. Thank you. ანუ ამდენს ლაპარაკობთ და ერთმა ადამიანმა ისე დაგილაიქეთ. აი წარმოიდგინე. რაიმე ანუ რა ზადოწერა არ ეზარებათ, რო უპასუხო გაიგე და. Thank you so much. აა ერთი ვარდი მინდა ერთი. აჰა, აი მოდი და ეხლა ელაპარაკე ამას მშვიდობაზე. ეს სმაილიკებს წერს და ის და ერთი არ დაულაიქები. აბა წადი ეხლა აქედან. ეს რა ქვია? Thank you so much for the smiles. ბრილიანტი, მადლობა, ბრილიანტი. You may go outside because you never give a like. დაამიუთე ეგენი ვინც არ გირტყავენ. ლალი ჯიგარო იმენ. დაამიუთე. ხალხო. ლალი ჯიგაროს უთხარი ეხლა როგორ ახარ თქო რა და ერთი დავინახო ერთი წინააღმდეგ. მართლა. ლალი ჯიგარო ყველგან არის, რა ვიცი. ყველგან არის. ვინა ლალი ჯიგარო? Target, thank you. აუ ლალი ჯიგარო პროსტა ეხა არა, თორე აი ჩაგიფერე. აა ვიცი ეგ ლალი ჯიგარო. აი ჯიგარო რასაც ქვია ეგა. დედა არ ძინავს ეხა მაგას ისევ. გაათენებ. ათენებ. <laughs> რას ამბობ ის რა ქვია, ისა აქვს ეხლა რა ქვია, ცოტა მუზიკები აქვს. კი, ах боже, какой мужчина. აა ხო. იმ დროს მადონაზე მაცე ყველა მის. Angel. აუ. რა უნდა ეხლა ამ კაცს ვერ გავიგე ხან სმაილიკები და ახლა ტირის რა გინდა შვილო? ნამიოკებს. What's wrong with Arabic name? Why you are crying? What? Why you are crying? Don't cry, Habibi. Habibi, come to Italy. You hear him go to the Italy. დამილაიქეთ რა ლაივი რა გთხოვ. I will give you the milk to drink. კაი იყო. ვაიმე დაიწყე პიპინოს ის რა ქვია ხმა. ლაქტოზაზე იქნება ალერგია ქონდა. შესაძლოა. Sound effects. Okay. No, not this one. Voice effect-ი მინდა სად არის? ვაიმე რა მწარე წავაგე. ეხლა ვიჭყიპინებ და იქნებ ეხლა მაინც მეშველოს რამე. აი voice effect-ები როგორ ხდება? მაგათ ადებენ. აღმოვაჩინე ახლახანს. ოიმე, ძალიან დიდი მადლობა, მოიფიქრა და დამილაიქა ჰაბიბიმ. შუკრან ჰაბიბი, შუკრან. ლალი გაგექცა ლალი. ძალიან ცუდი ხმებია და ქალბატონო ჯორჯია. რატო ცუდია? შეიცვალეთ ხო? რატო? არა ლიჩა კვალელი. არა. აი მაშინ სხვანაირი დავიყენოთ რობოტი. ისეთი საყვარელია რომ არც რობოტია რა. ისეთი საყვარელია რომ გაღიზიანებს იწვევს. კაი ხო? აი ეს კაია. ჩემი ბარხატნი ხმა. კი, აბა რა ჯობია. ხალხო, ისქენით დამილაიქეთ რა, ამ მგობრებს მოვუგოთ. თქვენი სახელი ქალბატონო ჯორჯია. მაია. სასიამოვნოა ქალბატონო მაია. მე ლალი. რაიმე ძალიან საჩამონია ჩაკვალელო. ჩემთვისაც. ძალიან. აუ ბიჭი ეს იყო გამოსული ოთხი კაცი ხო იცი და ყველას რაღაც სახელები ერქვა და ერთს რო რაღაც განსხვავება მამუკა მე მამუკა. ცხოვრობთ ქალბატონო მაია? არ ძალიან დიდი ხანი, 2 წელი ხდება ეხლა. მანამდე 6 წელი. აუ, ყატარში ცხოვრობდით? ჩემი შვილი ყატარში დაიბადა. იოუ. ვაიმე დედა. წლის ხართ ქალბატონო მაია? ბატონო? რამდენი წლის ხართ? ო, ბევრის. ანუ? 45-ის. ეგ ბევრის არ არის. ეხა იწყებს ცხოვრებას. მადლობა. ხო, ბებია გავხდი, ხო მაგარია. ანუ შვილი თუ გეყოლათ ბებია როგორ გახდით? რა შუაშია ვერ გავიგე. 3 წლისა მყავს პაწაწო. აუ, ბიჭი 27 და ბებია გავხდი. მეც კაი, ანუ მაპატიეთ, ცოტა ვერ ვარ. ეგ რა არის? Okay, look, I don't need your number. და ეს გამაგიჟებს ეს კაცი ვინ არის ყავს ვიდრე თავის შვილი. თავის შვილი არის დაახლოებით 12-13 წლის და და ყავს 3-2 წლის. ხო რა, რა პრობლემაა ეხლა მაგალითად ჩემს ყველა შვილს შორის არის 6 წელი განსხვავება. რამდენი შვილი გყავთ თქვენ? 4. იოუ. სამი ბიჭი, ერთი გოგო. ნანატრი გოგო მეყოლა. მე ხუთი შვილი მინდა და ხუთივე ბიჭი. ვაიმე, რა გინდა ხუთივე ბიჭი რა იყო? ფუტბოლ თიმს აკეთებ გოგო? ხო, დაახლოებით ეგრე. ერთს მივიყვან MMA-ზე, მეორეს მივიყვან ფეხბურთზე, მესამეს მივიყვან ემაზე, რა ქვია, კარტინგებზე, მეოთხეს მივიყვან კალათბურთზე და მეხუთეს მივიყვან ბიზნესზე. აა, ესე იგი შენ უკვე დააიმასქენი სად მიიყვან. აბა გაბედე. კაი, თვითონ შვილიკოს რა ენდომება ის არ გინდა რომ იცოდე? ენდომება. ენდომება რატო რა? შენ რო გამოუწერ, მაგიტომ ენდომება? ხო, ბავშვს თავიდანვე რასაც ჩაუბეჭდავ. რა ხდება? არა, მაგას ნუ იტყვი. ბავშვს თავიდანვე რასაც მიღვრიტინებ და დოხტური უნდა გამოხვიდე, დოხტურიო და საბოლოო ჯამში მწატვარი ვარ. ეხლა აი როგორც შენ გზდიდნენ რაღაცაები ხო გეგონა რომ ნორმა იყო. აი მე მაგალითად იცი რამდენ რამეზე დავდიოდი? აი მე მაგალითად მეც მატარებდნენ ცეკვაზე და ის იყო რა ქვია მე ზღებოდა ცეკვა. 12 წელი ვცეკვავდი ქართულებს. და რო აი მე მეზღებოდა ერთ წილი მქონდა როდის გამოვიდოდი და რო გამოვედი მერე მივხვდი რომ ძალიან მყვარებია თურმე. არა. მატარეს 8 წელი ტყუილად და მე მაინც ჩემ სიმღერას. აჰა. ეხა ქართულ ცეკვის სიმღერას რო ვისმენ, აი ესე რომ დამიწყავს ისე ჟრუანტელი, აი მინდა რომ წამოხტე და ლალისავით ხელები გავშალო. აჰა, ლალისავით. შენ არ იცი ლალი რო ცეკვავს? თან მაგ ასა ლალი, ლალი პროფესიონალი ყავს უკვე. დიახ. ლევანი ისე მოგვიერთდა შორიდან. მე პროფესიონალი მოცეკვავე ვარ სხვათა შორის და დავდიოდი მე ცეკვებზე ძალიან. ის ვინ ეგონე შენ? წეღარ რო გითხრეს ნიჭიერში იყავიო? ანუ ვერ გავიგე ვინ ეგონე? მე ვარ მასაჟისტი, მე ვარ მოდელი, მომღერალი და უბრალოდ ლამაზი ქალი. აი ეგ ახლა. ეგ. უეჭველი. ჟანა თუ ვიღაცა რო იყო. ეს რა არის? რატო არის რა არის რა გჭირთ ხალხო დალაიქება არ მე შეგიძლიათ? ვარ მიყვარს. ხალხო დაალაიქეთ არ შეგიძლიათ? ანუ წავაგე მე, ანუ კიდე წავაგე გეფიცებ. მე წავაგე. მე მოვიგე. კი, 7 ქულა რა მაგარია. ხო მაგარია. და ნუ ნახოე. იმენა. ეხ, იყო დრო და მომენტი. ლევან, ნუ თქვენ პროფესიით რა ხართ, ქალბატონო მაია? კი. ბატონო? პროფესიით რა ვინ ხართ, ანუ? მხატვარი. აა, აქ იწერია სხვათა შორის არტისტო, ვნახე, ხა შევამოწმე მე. ხო, შეგიძლიათ ჩემი ვებგვერდი დაათვალიე, რომ პროფაილზე მაქვს მიმაგრებული გენაცვალე. იცი ამერიკაში აფასებენ ეგეთ ხალხს. მე იმიტომ ვარ აქ, ვაფშე არ მიფიქრია ამერიკაში ჩამოსვლაზე. აი ესე უცბად დავკარი ფეხი, წამოვედი, იმიტომ რომ მოწვევა მომივიდა, უნდა ჩამოხვიდე, უნდა ეს რა ქვია, ფესტივალზე მიიღო მონაწილეობა, აა ჩვენ აღფრთოვანებული ვართ თქვენი ხელითო და აგერა ვარ ახლა, ეხლა. ანუ კარგად აფასებენ, ხო? კი. მხატვარი ცოდნა მე უპატრონოს. რა სიმღერის ამიტყდა? საოცარი ნახატები აქვს მართლა, ოღონდ აი ძალიან. ხო, რა ის ამიტყდა, რა ქვია, სიმღერის ნიჭი, 1000 მომღერალია, აგე ლალიც მღერის. ხო, მეც ვმღერი ეგრე, კარგი. აი. მაიცადე. მე მართლა მომღერალი ვარ, მაგრამ. აი ეს. აუ, ეს რა მაგარია. ძალიან ლამაზი. ხო, მიყვარს მე ეს. აი ეს არის აბსტრაქცია. აი ეგეთიც მაქვს. ყოველთვის მინდოდა რომ ხატვა მცოდნოდა, მაგრამ ერთ გულს ვერ დაგიხატავ ნორმალურს. აი ეგეთიც მაქვს. რას ვერ გავავლებ ქალო წესიერად რა გული. გულს ვერ დაგიხატავ, იმენა აჯღა-ბუჯღა ვერ გავავლებ ყოველს. წალაბას. ჩემ დაიტუჩები აქ ნახე. ხო. დაიცადე. ლალი, შენი პომადა და ჩემი ტუჩები. ხო. Love. ერთი წუთი, აი ეს მაქვს ახალი. აუ, ეს რა კაია. ძალიან კაი. ესეთიც მაქვს. იოუ. ისე აფრიკული, ზოგადად მხატვრებს ძალიან მოგწონთ აფრიკელი ქალების დახატვა. მე საყვარელობა. ნუ ძალიან ბევრი არა მაქვს, მაგრამ მაქვს რა ეხა, იმიტომ რომ ძალიან მალე იღიდება. ხო, ხო. ძალიან. რო კითხო ზანგები არ უნდათ და. ე? ეგეთიც მაქვს. აუ. აი ტიტველებს ვერ ვაჩვენებ, იმიტომ რომ ბლოკავს ეგრევე TikTok-ი. ხო, არა. ერთი კვირა ვიყავი დაბლოკილი. მე ძალიან მიყვარს ესა რა ქვია, ნუდისტური, ოღონდ ხო, ნუ როგორც ქვიან? იმას ეძახიან, რომ ისა ნუდიტიო რა. ხო, მაგრამ ანუ მე ვამბობ არა ვულგარული როგორც არის. დავალაიქოთ მეგობრებო და მოვიგოთ ეხა. აუ, მაქვს რაღაც რა ქვია ეხა ესთეტიური ნუდები არის ძალიან ლამაზი, ესთეტიური, გამახსენდა. მე ძალიან მაგარი ნუდები მაქვს და ეხლა კლივლენდში მექნება სექტემბერში, რა ქვია. მე მაგარი ნუდები მეც მაგარი ნუდები მაქვს და გამოგიყვანი. ის რა ქვია, personal solo exhibition-ი. Solo exhibition-ი მაქვს. აი მე როგორ ვაჩვენო? ესე რომ დავმალო არა? აი მე არ შემიძლია, ეგრევე დამბლოკავს ხო ვიცი, რა თავი მინდა. ეგეთებიც მაქვს. იოუ, აუ ძალიან ლამაზი. მადლობა. ხო და მოკლედ, აი ესე ამერიკაში მოვხვდი, აი ასე. აი ეს კიდე ჩემი ნეფერტიტია. აუ. და აი წყალტარში ეს როგორ მოხვდით? ქალბატონი, აი ეს ქალბატონი იყო Fox TV-ზე ნიუსებში Good Morning America-ზე. ასე რომ და ყატარში როგორ მოხვდით თქვენ? ვმუშაობდი. აა, ოკეი. ვმუშაობდი და იქ გავიცანი ჩემი მეუღლე. იო, აუ რა კარგი ისტორია. ხო არ მოგვიყვებოდი აი, რა ქვია, გავიცანი მეუღლე, ყატარში დაბადებული, ოღონდ ეგვიპტელია და აა, ოკეი. ქალბატონი მარიამი არის ნახევრად ეგვიპტელი, ნახევრად ქართველი. აა. ანუ მე ვერ წარმომიდგენია, რომ ქართველი ქმარი მეყოლება ხალხო და როგორც კი ვინმე უცხოელთან გავაბამ რაიმე სახის დიალოგს, ანუ სხვა არაფერს ვიჯახი, დიალოგს, ეგრევე მერთვება გრუზინობა. აი რა გავაკეთო მითხარით, აი მართლა აი ღრუზინი ვხდები ჩვეულებრივი და ვიძახი რომ ჩემი ქართველი მირჩევნია, აი დედას რო შემაგინებს გულიანად ვიდრე კაი, შენ შემოგევლე, ეგრეც არა, ანუ ხო ხვდები რასაც ვგულისხმობ ახლა მართლა დედა რო შემაგინოს, ანუ გამუშვებ პაპაჩემს. რა უნდა გაგინოს, კაცო? არა, სხვა რამეს ვგულისხმობ რა, ხო ხვდები ის ქართველი რომ მივხვდი რასაც გულისხმობ შენ. აი ქართული აი ესეთი მუჟიკი რომ მოგიჭიროს აი კარგად ხო, ეგეთი რომ ეს ძვლებში დაგლეწავს რა, აი შენი ქართველი რომ ძვლებში დაგლეწავს მირჩევნია, ვიდრე რო გაბრაზდება და fuck you, fuck you რო მითხრე, fuck you რა. ყველა ამბანის ყველა ასოზე შეგაგინებ. ანუ რა fuck you და ეს ჰოლ და სანობო bitch, ანუ ხო არ ღატაობ. დედას მოგიხდა. გუჩი გოგო ხარ, აუ ძალიან შემიყვარდი. პანდავებ. ჩემი წაპანდავება, ნახეთ როგორი ისა შეფუთული გავდივარ. მოსაწევად უეჭველი. აბა, მეტი რაც გავა, ცოტა ნუ ვატირე. აუ რა კარგია რომ სახლში არ ეწევით. არა, სახლში არასდროს არ ვეწევით, პაწაწო მყავს და იმიტომ. ხო, არა, ეგრეც უნდა იყოს, მე არ მიყვარს სახლში რო ეწევიან. არა, სახლში რას ვამბობ? მე სახლში არ ვეწევი ტუალეტში. ღინავს, არა რა, აქ არ მე არ ვეწევი საერთოდ. არა და არ მოვიდა ის რა ქვია. მაგიტომ გაქვს წითელი პომადის თულები. გამიცნია. აუ. იბა. არ ეწევი, სტრეითი ხარ. არ ვეწევი სტრეითი ვარ. აკასგანაა დაფინანსებული. აკასგანა ვარ დაფინანსებული და რა ვიცი, ყველაფერი კარგი მაქვს. ფუსლოკები აქვს. კი. კაბები აქვს, გუჩი. გუჩი მაქვს. ეს გუჩია ისე რომ იცოდეთ. ეგრეც ცივა ეხა მაქვს ბატონო მაია? ესე ცივა, კი, ყინავს. ჩვენთან აღარ ცივა, იცი? ეგრე. არა, აი ეს ხო ის არის, უფრო კანადის ის არის საზღვარი, რო იტყვიან და ისა river Erie ხო არის, მერე მთელი ის ოკეანე და აი ასე მოაქვს ყველაფერი აქ. აი ნახეთ. ანუ მან ზაფხული როგორია ისე? ცხრილი. ცხელია შაშა მაგრა ცხელო და იმიტომ ყინავ. წელს ძალიან ბევრი ისა თოვლი მქონდა რა. ანუ ეგ კარგი შტატი არის ისე? ქალბატონო მაია. ცუდი არ არის სხვათა შორის, მე მირჩევნია სხვა შტატებთან. ნუ არ ვყოფილვარ მე სხვა შტატში, მაგრამ ეხლა ჩვენი მოქალაქეებისგან ვიცი რა და როგორ არის. აქ უფრო ნაკლები tax ტაქსებს იხდით. გადასახადები. გადასახადები არის ნაკლები უფრო და ნუ შედარებით უფრო ის არის რა, იმიტომ რომ იქით კატასტროფაა შენ იჭირ. აბე, ეგ ნიუ-იორკი ყველაზე ჯვირიანი შტატია და სასწაული ფასებია ყველაფერზე. ხო და ეხლა კიდე ელემენტარული აი ეს სადაც ვარ, აი ეს პაწაწულა, აი ეს აი ამ იმაში, მაიცა სადაცა ვარ, აი ეს, მაიცადეთ. ვიყიდე. იოუ, რა კარგია, გილოცავ. მაიცა. გილოცავთ ქალბატონო მაია. ხო მინდა და გოგო ეგეც სახლში მეცხოვრა იმ სერიალების გადამკიდე, მაგრამ სულ მეშინოდა რომ ვიღაცა შემომივარდებოდა. ბრელა, მაგრამ აი ესე ეზოჩიკარი პატარა და აი ესეთი ისა მაქვს. ძალიან საყვარელია რა. ხო, ძალიან საყვარელობაა. ხო და სხვათა შორის გითხრათ, ეს ჩემი სახლი შემიძლია გადავიტანო, ეს mobile house-ი არის, რო იცოდეთ. ყველგან წაიღე? და სადაც მინდა იქ წავიღებ. პრობლემზე შევიტანო და წავიღებ. აუ, რა კაია. ეს ისე წვირი არის ეგეთი სახლები მანდ? გააჩნია ხო, არის ძვირიანებიც, არის ცოტა შედარებით იაფიანებიც. ვაიმე დედაშა ვიყინე. ყინავს. აი ცხვირი გამილურჯდა. წუჩებით. მე სერიალებს რო უყურებდი, სულ მინდოდა ეგეთ სახლში რომ მეცხოვრა, მაგრამ სულ იმის შიში მქონდა, რომ ეგეთ სახლებში სულ ვიღაცა უვარდებოდათ და სულ ატერორებდნენ და რა ვიცი. არ და მისმინე, ეს ეხლა ეს სახლები სადაც სადგას არის, როგორც აი კომპაუნდი რო აიღო, ხო ხვდები? კომპაუნდი, მაგრამ ეხლა ნუ დაცვა და რამე არ არის ეხლა როგორც რო ყატარში ვცხოვრობდი კომპაუნდი რო იყო, იმხელა ტერიტორია იყო და იქ მთელი ამბები იყო, ეხლა ყატარი და ეს ვაფშე სხვადასხვა თემაა, მაგრამ ის რა ქვია, და მშვიდად წყნარად მშვენივრად ვარ, თფუ-თფუ. ჯერჯერობით რა, აი ნახე, აი დები აღარ მიწყვია გარეთ, ეს ჩემი შვილის მანქანები და ისინი და თუ-თუ-თუ. ანუ ნუ ეგეთი ანუ რატომ უნდა შემოგივარდეთ ან რაღაც, მაგრამ. მეორეც, ანუ თუ ვთქვათ, ანუ მაგის შერჩევება არის, რავი, ჩვეულებრივი კარები აქვს როგორც სახლს, ეხლა რავი ეხლა. ხო, ეხლა ჩვეულებრივი კარები აქვს და ნუ ყველაფერი ეხლა რატო უნდა შემომივარდეთ ხო, რატო უნდა შემოგივარდეთ, ხო, მაგრამ ეხლა როგორც რო აი მაგალითად ნიუ-იორკში ხდება და აი ჯერსიში და აი აუ კი. და არ იქა და ფეხი რო დაგჭირს გარეთ იმასაც მოგფარავენ, ეგრე არა. ეხლა ნუ ტრამპი რომ მოვიდა, უფრო გაამკაცრებს, ეგრე ვერ იქნება ალბათ, რავი. ესეც რაღაც. იცი რა არის? ეხლა მაგალითად აი ჩვენთან არის, ნუ კლივლენდში ვარ მე რა და ის რა ქვია, ცენტრალურ იმაში არის ეხლა west და east მხარეები, არის კაი მხარე, არის ცუდი მხარე. სადაც ვერ გაივლი, მაგალითად. ნახე რა ძალიან ცოდო ვარ მე. გოგონებო, წავედი მე ეხლა რა. დავისვენო უნდა. დროებით ძალიან კარგი გოგო ხარ, მიყვარხარ. იყო. ლალი მიყვარს. მონო იყო მე. ნამდვილად. კარგად. კარგად. ბაი. გაკოცე. მეც. კარგად. გამოგიგზავნე. ხო და ანუ ნუ ესე იგი ეგეთი ის არის, ჯერ კიდევ ცუდი სიტუაციაა ხო, ანუ მაგ მხრივ მე, ანუ მაგიტომ ანუ არ მომწონს ისე ძალიან ამერიკა, ანუ რომ ის არის ძალიან როგორ რა ქვია მაგას, დაუცველი? დაუცველი არის ხო რაღაც პონტში. ძალიან ბევრი კრიმინალიც ხდება. ძალიან ყველაფერი, მაგრამ თუ ჯერ კიდევ თუ რა, შორს ჩემგან ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ცენტრალურ იმაში არ ვარ. მე ცოტა აი როგორც ახლა თბილისიდან რო აიღო და წყნეთში ახვიდე, ესე ვარ რა. ხო, ნუ ანუ ბარემ ვითამაშოთ, კაი. ნუ ზოგადად ესეთი კრიმინალური რაღაცები ხდება იმ ადამიანებს შორის, რომლებიც რაღაც ერთმანეთის კონდრა აქვთ, ანუ ერთმანეთთან, კაცო. აი მე მარტო ესეც არ არის, იცი, ვიღაცა გადარეული, შეშინებული ვიღაცა მოგივარდება, რა ვიცი. აი ეგაც შეიძლება იყოს, ხო? ანუ აი ეგაც გამიგია მეტროებში მას ცოტა რაღაც. ხალხს ტვინში უჭირს და მაგიტომ მგონია. მეც ეგრე მგონია, რომ აქ უჭირს. არის გენაცვალეთ აი ძალიან დაპროგრამებული უჭირს ხალხი. მან თავში აქ რა. არის დაპროგრამებული ხალხი. უკვე ის რა ქვია, მთელი ის რა ქვია, ტელევიზია რო იმაზე mental health პრობლემებზე ლაპარაკობს, გენაცვალე რაზე უნდა ილაპარაკო, ხო? აი მართლა. მე არა მაქვს და სანამ არ გავთიშავ, იქამდე ვერ მოგწერ. მარიამო. აი რაღაცას აფუჭებს ეს. ხო და ესე. აი მე რა არ შევიყინე, ესეთი მოწერი ჭკუაც ვატირებ. ოკეი. ხო და ის რა ქვია. ეხლა მოკლედ სექტემბერში მექნება სოლო exhibition, ესა, ანუ გამოფენა. პერსონალური გამოფენა მექნება უკვე. ფლაიერები იქნება მზად აგვისტოში. და ასე შემდეგ. მოკლედ ის რა ქვია, ვაფშე არ ვფიქრობდი და ცხოვრებაში არ მიფიქრია რომ აქ ვიქნებოდი რა. ხო. ვაფშე. საერთოდ. როგორც ამბობენ, სადაც არის ბედი შენი, იქ მიიყვარს ფეხი ხო, რა შენი. ვიცი მე ის რა ქვია, ევროპა ნახევარი მოვლილი მაქვს და გინ პარიზი გინდა, გინ ვენა გინდა, მივდიოდი ხოლმე ხლა, ნუ მქონდა ის ისა, რომ ვმუშაობდი და მქონდა ფასდაკლება იმხელა, რომ შემეძლო რა წავსულიყავი. სტარხოტით, ესეთი ის არის რა პროგრამა და ის რა ქვია. ნუ დავდიოდი რა, კარგად, ახლა მივდიოდი იქ ერთ-ერთი კვირა, ორ-ორი კვირა, ვისვენებდი ხოლმე 2007, 5 წლები, რავი რა. მერე პირველად გადავწყვიტე, მერე 2016-ში უკვე საზღვარგარეთ წასვლა, რომ საქართველოში უკვე რო ფორთხავ რო იტყვიან რა, აი ეგრე ვიყავი და მოკლედ მომიწია რა დატოვება და გავხდი ემიგრანტი, ვმუშაობდი დუბაიშიც სამი თვე, არ მომეწონა საერთოდ და დავბრუნდი საქართველოში და აი მერე წავედი ყატარში, ან როგორ კიდე გადავწყვიტე, ისიც არ ვიცი. და ესე გავიცანი ჩემი მეუღლე. ყატარი ცოტათი, ანუ საშიში, ანუ როგორ აი მე ეხა მომისმინე როგორ არის, იცი, საშიში არა, ქალი ძალიან ცოტა რაოდენობით არის, მაგრამ ქალი ვერ გაივლის შენი ჭირიმე. Snow White-ს მეძახდნენ, გეხვეწები, რომ დავდიოდი ქუჩაში და ქუჩაში ვეღარ გავდიოდი ბოლოს. ანუ ბოდიში, ანუ ყატარში, ანუ ქალების მიმართ როგორი სიტუაცია არის? არა, ეხა ნორმალურია, მაგრამ ჩადრებით დადიან ხო მანდ ბოდიში? ხო, კი. ხო. და სავალდებულოა ესე იგი ჩადრი რო გქონდეს. გააჩნია ადგილებს, სავალდებულოა ეხლა რა, იცი, ძალიან იქცევ ყურადღებას. ხვდები, რო ჩავედი პირველად თან მქონდა წითელ შავში მელირება და დედა გადამდგეს, გადავიღებენ რა. ა ბოდიში რო გეკითხებით, ანუ თქვენ გეფარათ ჩადრი? არა, მე არ მეფარა. რა რას დავიფარებდი, რაც მინდოდა ეხლა მე არ ვარ მუსულმანი და ეხლა ვერ დავიფარ ცხოვრებაში ეხლა არ დავბადებულ ვარ მასე და არ გაუზრ. არა, ანუ ეხლა მაგალითად არის პოლიციას ხო შევიძლიათ რომ გაგაჩეროთ და არა, ეგრე არ არის, არ გაჩერებს არავინ და ისე რა ქვია, პოლიცია და რაღაც რა სისულელეა. ერთადერთი ის არის, რომ ძალიან იქცევ ყურადღებას რა და უკვე ნერვების მომშლელია, ხო ხვდები? მე მეგონა ის რა ქვია, შავკანიანი ჩემი თავი იქ. და რომელ მუსულმანურ ქვეყნებში არის ისე რომ ანუ თუ ჩადრი არ მგონი. არა მარტო. ან თუ მაგალითად თავსაბური არ გიკეთია, ისე ანუ რაღაც პოლიცია შეუძლია ანუ გაგაჩეროს და ის გიქნას, რა ქვია. ეს რო იყო გოგო გათხოვილი, ბლოგერი იყო. იმას ედო ხოლმე ეგეთი ვიდეოები რაღაცეები და იქ ამბობდა რომ არისო ადგილებიო, სადაცო უეჭველი უნდა გეფაროს, თორეო არ შეიძლებაო რა, აი ჩვეულებრივ შეურაცხყოფის მიყენებაა და ეგენი მერე ხო გიჟები არიან, შეიძლება იქვე ნუ მაგდენი არ ვიცი ეხლა. აი მართლა კლასელი მყავს იქ და არ არის ეხლა ეგეთი პონტი ეხლა რო ეგ ეთქვას ვაფშე და ეხლა ჩვეულებრივი სურათები აქვს გადაღებული გოგოს და ჩვეულებრივად არის იმაში ისრაელში, მაგრამ ალბათ არის ხო ის რაღაცა ადგილები, სადაც ის არის ალბათ და პატივი უნდა სცენ, რა ეგეთი რაღაცეები, გამონაკლისები, რა ვიცი. ჯიდ რაღა ვქნა? 6 ლაი ისა მაქვს ქულა. ეს არის, რა ქვია, მე მინდოდა ეხა Qatar Airways-ში გამეგზავნა. მადლობა. აუ შენ ხო რა. მაგრად მინდოდა და რავი. ყატარ Airways-ში? ხო, რავი, აი ყატარ Airways-ი პირველ ისა რა ქვია, ბიზნეს კლასი ჩამოვფრინდი აქ მე გენას. ყველაზე ძვირიანია ხო. რამდენი საათიანი ფრენა გქონდათ მე იქიდან კატარიდან? 15 საათ, 15 საათ ნახევრიანი მქონდა ფრენა. Period. რამე არ შემიძლია, ეს არ შემიძლია მე ცო წარმომიდგენია ამერიკაში რო წავიდე და 12 საათი რო ვიფარო და ხო არ ანუ მე ხო ვაპირებ წასვლას, შემდეგ ისა ეხა ახალ წელს ვაპირებ მოკლედ, ანუ ახალ წლის პერიოდში ვაპირებ წასვლას მოკლედ რა. ნუ რაღაც გარკვეული დროით და ანუ აი ეს ფრენა რო ვთქვათ, რა ვიცი ეხა 10 საათიანი ფრენა რო უნდა მქონდეს აქედან, რაღაც გული მისკდება, ანუ არ მინდა საერთოდ. მაგრამ ძალიან მინდა. გამოვისმინე, მე ეხლა ვერ თან ბავშვი მომყავდა, წარმოიდგინე, მე რომ ბიზნეს კლასით არ ჩამოსულიყავ, შანსი არ იყო პროსტა. ყველაზე ძვირიანი იყო ბილეთი, წარმოიდგინე. და ის რა ქვია, მე ჩემი მეუღლე და ჩემი შვილი ვიყავი და ეხლა მარიამი მაშინ იყო წლისა და 4 თვის, წლისა და 3 თვის ეგრე. მნიშვნელობა აქვს ეხლა 15 საათი. მაგრამ ეხლა წარმო როგორია, ეკონომში შანსი არ იყო, რას ამბობ, მოვკვდებოდი კიდევაც და გათხრაშული ვიყავი, ნუ მერივით მქონდა ტელევიზორი წამოფლახული. ის რა ქვია, რას ამბობ და ისე გავიდა ის 15 საათი, ვეღარც გავიგე მერე. ხო, ეგ არის ხო, ეხლა თან როგორია ორი წლის ბავშვი მიდი და გააჩერე 15. აბა ეხლა მარიამი იყო, ის რა ქვია, და ბავშვი კედლებზე დადის 24 საათი. ანუ მე თუ წავალ ეხლა ეკონომიკით კაცო, ეკონომიკ კლასით. სად მაქვს მე ბიზნესების ფული? აკას უთხარი და მოგცემს, გოგო შენ კიდე რას პირიხარ? ოიმე. შეეწირა ჩემი GMC-ს ფასი მთლიანად მაგ ბიზნეს კლასს. ძალიან ძვირი ღირს ხო? ბიზნეს კლასები, ანუ ვთქვათ, ეხლა ამ ხელა მანძილზე რომ მიდიხართ. კი, ძვირია. რა ღირს? მაშ მაინც არ იყო. ჩვენ სულ ცოტათი შეღავათიანი რაღაც დაჟე ეხლაც მაქვს ის ქულები მე ყატარ აირვეյსში სულ მომდის ეს მესიჯები რა, რომ აი რაღაც 10,000 რაღაცა ქულა მაქვს რა თან. ბიზნეს კლასით რომ მგზავრობ ქულებს გაძლევენ მერე და ის რა ქვია ყატარ აირვეյსში ეხლა სადაც არ უნდა წახვიდე იმ ქულებს გამოიყენებ რა მერე და სადღაც წავალ შენ ჭირვე რომ ჩამოვეწუწე. ვეღაც გავეწუწები კაი ხარი. თან როგორია ახლა 15 საათი იქით-აქეთ იფრინე თუ სადმე წახვედ. არა, რას ამბობ, სად უნდა წავიდე, შენი ჭირიმე. სადა მაქვს შვიდი თავი. ვერც წავალ ეხლა ჯერჯერობით და. ვაიმე არა და ბოლოს ვიყავი საქართველოში 2019-ში. სამი თვით ვიყავი და მერე. არა უშავს, მე არასდროს გავსულარ საქართველოდან. არ გასულ არასოდეს? პასპორტი ჩავამექ, იცი? უი, მართლა. არა. ანუ არ აპირებ წასვლისადმე მოგზაურობას, გოგო? მინდა, მაგრამ აი ეს ისა მაქვს, რა ქვია. მე ვმუშაობდი 3 წელი ღამის სმენაში რა, კაზინოში. ოღონდ ონლაინ კაზინოში ვიყავი, Evolution თუ გაგიდიათ და და მეწყო პანიკური შეტევები შფოთვითი ასრულობით. ვაფშე სახლიდან აღარ გავდიოდი რა. და ეხა დავიწყე ნელ-ნელა ცოტა სახლიდან გასვლა, იმიტომ რომ სულ შფოთვა მეწყება, სულ მგონია რომ გული უნდა წამივიდეს, ცუდად უნდა გავხდე და რაღაცეები კი, რა. მაგრამ რატო რა? გიჟობა. აი ეს 3 წელი წარმოიდგინე, ყოველ დღე ვათენებდი იმას. ვათენებდი მოკლედ. მერე რაღაც სტრესები დამემატა რაღაც შუაც და ნუ დამეწყო ეს პანიკური შეტევები. თან როგორ იმას გეუნებით, იცით, რომ ანუ ცხოვრებაში რა აღარ გადამიტანია რა, ანუ რა სტრესი არ მქონია და რა კანკალი რა პანიკური შეტევა აი ხო არ გადავ. პირველად რო დამემართა, ეგ სამსახურში ვიყავი თან რო დამემართა და რაღაც ფიქრს ავყევი რა, ძალიან ცუდ ფიქრს ავყევი, რაც ჩემში ძალიან ცუდ იმას იწვევს და ამ ფიქრს ავყევი, ავყევი, ავყევი და უცებ დამემართა ესე არსაიდან რა. ხო და სანამ გავიგებდი რომ პანიკური შეტევა იყო. და ხო არ ვიცოდი რა იყო საერთოდ. მერე ჩემი თავის შემეშინდა რომ რაღაცა ძლიერი ქალი არასდროს არავის იმაზე არ ვიყავი რაღაც რაღაცა. ანუ მეთქი ანუ რას ქვია რომ საკუთარ თავს ვერ აკონტროლებ. მაგაზე ხო უარესად ნერვები მეშლებოდა რაღაც რაღაც და ნუ დამეწყო მერე უკვე რო დავუბრუნდი იმ ადგილს, სულ რომ მახსენდებოდა, სულ მაგ თემაში ვიმუშაობდი რა, ვვარდებოდი ისევ და მერე სახლიდან აღარ გავდიოდი საერთოდ. მამინაცვალი საზღვარგარეთ იყო, დედაჩემი მივლინებაში იყო, სულ მარტო ვიყავი მთელი კვირა სახლში ხოლმე და იმენა ტელევიზორს ველაპარაკებოდი, რომ ლაპარაკი არ დამივწყებოდა და ერთ დღესაც ჩემი ყოფილი მოდის ჩემთან სახლში და მეუბნება, რომ 10 კილო მოვიმატე სახლში ჯდომით. და მეუბნება, რომ რა არისო გოგო აღარც გარეთ აღარ გამოდიხარო. ანუ წარმოიდგინეთ, ჩემთვის პარასკევი შაბათი კვირა არ არსებობდა. ორ შაბათიდან კვირამდე სულ ვგულაობდი ხალხო. აი სულ იმენა ხანსად ვეგდე ხანსად რა და რა არისო რა სახლიდან აღარ გამოდიხარო, რას ჩაჯექიო, აი გაძროხდიო რაღაცებს მეუბნება და აი ყოფილებთან ძალიან ისეთი მეგობრული ძმაკაცური ისა მაქვს რა, მოკლედ რო ავხსნა რა. ეს იყო რა ქვია. ვეუბნები რომ მეთქი ესე ესეთი რაღაც დამემართა მეთქი პანიკური შეტევა მაქვს მეთქი რა. შფოთვითი აშლილობით მეთქი, იმიტომ რომ ნევროლოგმა დამიწერა 500 000 რაღაცა წამლები დამინიშნა მაგან უარესად გამასუქა და მეთქი ამან როგორ უნდა მაკონტროლო და მოვისროლე ეგრევე ჩემიც და ესეთ რაღაცას მეუბნება რომ პანიკური შეტევებიო გაქვს თუ საკუთარ თავს აჯერებ რო გააქვსო. და მაშინ ეგ რომ მითხრა, ანუ არ მივაქცე ყურადღება რა, დავიკიდე მაგრად. მეთქი რას მე აქვს მეთქი აგერ ფურცელი და დამიწერა ექიმმა და რაღაც წამლებს ავსვამო და რაღაცები და მერე რო წავიდა, ანუ იმ მომენტში რო ვლაპარაკობ, ვერ აღვიქვამ ხოლმე რა, რას მეუბნებიან, როგორ მეუბნებიან რანაირად. მერე ჩემთვის მარტო რო დავრჩები, აი ეს გადავხედავ მთლიან conversation-ს. გადაფურცლავ ხოლმე. იმენა რა და მერე თან ნერვები მეშლება რომ ასე მეთქვა, ესე უკეთესი ჯობდა და რაღაცები და ეგ სიტყვები იმენა მიტრიალებს თავში რომ აი მეთქი რატო მითხრა ეგ, რატო მითხრა, რატო მითხრა, რატო მითხრა და რა დავფიქრდი მართლა ეგრე იყო რა, რომ როგორც კი აი მაგ შფოთვას და რაღაც ცუდ ფიქრებს ავყვებოდი, ავყვები დღემდე, ეგრევე მეწყება ეგ და არა და არაფერი არა 15 წუთში გამდის. ხო და მერე ტრანსპორტით ვეღარ ვმგზავრობდი, ვეღარაფრით, ვიყიდე მანქანა. ხო და ეხა კიდე გავდივარ და გადავწყვიტე რომ მეთქი ნოემბერში სულ რომ მოვკვდე, აი იმენა ფეხებზე მკიდია, აი თან სიმაღლის მეშინია, თან თვითმფრინავების. მეთქი იმენა ფეხებზე მკიდია, აი სულ რომ მოვკვდე და ფეხები გავფშიკო და იმენა emergency დაშვება მოუწიოს თვითმფრინავს, იტალიაში უნდა წავიდე. ანუ ფეხებზე მკიდია რომში მივდივარ. ფრენის გეშინია? გოგო, კი მეშინია, მაგრამ მკიდია რა ეგ რა. აი ეს პანიკური შეტევები და რაღაც რომ მაგ ქალაქიდან მაგიტო ვერ გავდიოდი ვაფშე. ხდები, ანუ ხო, ზოგადად ფრენის დროს, ანუ. იცი რა არის? მეც მეშინია, გეტყვი, მეც მეშინია, ბოდიშ მეშინოდა, ეხა აღარ მეშინია. აი მაგალითად, პირველად ჩემი ფრენა იყო, რავი, მაშინ მგონი ჯერ კიდე არასრულწლოვანი ვიყავი, რომ ფრენა მქონდა და ძალიან მეშინოდა პირველი რამოდენიმე ფრენა მოკლედ და ანუ მერე ის დავძლიე მოკლედ რა. და ჩემი აზრით აი თავიდან პირველი ერთი ფრენა იქნება რაღაც აი რამოდენიმე წუთი ისიც შეიძლება წამი გაგრძელდეს და მერე ანუ არ ნუ იმას იშვრები, ნუ ანუ არ დაიძაბო. Tapping the screen. ხო და მაგაც ანუ მაგაც კი არ ვიძახი რომ აი ფრენის გამო ვერა და რაღაცა. მე უფრო იმის შიში მაქვს ხო, ანუ ხო გეუბნები იმიდან რა ქვია, გლდანიდან შეიძლება ვარკეთილში ვერ გავიდე, ისე ცუდად ვიყო რა. ხო. იმაში კი არა, რომ საქართველოდან სხვა იმაში. პროსტა ანუ იმდენად ჩავიკეტე და იმდენად კომფორტის ზონა შევიქმენი სახლში, რომ გარეთ გასვლა აღარ მინდა. როგორ? სადა ხარ საცხოვრობ? საქართველოში. არა ხო და ისა ვარკეთილი თქვი? გლდანიდან შეიძლება ვარკეთილში ვერ გავიდე თქო რა, ანუ რას ვიძახი და ქალაქიდანაც ძალიან ისე ჩემი დაქალის ქორწილი იყო ახალციხეში და მითხრა რომ აი სულ ფეხებზე მკიდია აი სულ რომ მოკვდეო გზაშიო თან მე საჭესთან მევიჯექი. ფეხებზე მკიდია აი სულ რომ ფეხებიო გაფშიკო არ მაინტერესებს ჩამოდიხარო რა. და ეხა ვისწავლე რა კონტროლი რა. ხო და რა გემართებათ ამ პაწაწუებს, ეგეთები არ ვიცი. აი ეგ იყო რა ნერვული შეტევა. ანუ ის რაც ეს სტრესია ეს ყველაფერი სტრესი მე ყველაზე ცუდი რა მჭირს იცი? თუ რამე მაწუხეებს, მე არ შემიძლია ლაპარაკი. ვერ ვლაპარაკობ რა. და ჩემში იმაშვები რა ქვია, ვკლავ, ვიტოვებ, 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 ვიტოვებ და ალბათ უკვე ანუ ჩემმა სხეულმა ვეღარ აიტანა ამდენი სტრესი და დაიწყო გამოხატვა ამ ყველაფრის რა. იმეც მასე ვარ. ეხა უკვე ძალიან დებილობა რაღაცეებზე ვღიზიანდები, რავი, აი ჩხუბს ვიწყებ არსაიდან და მერე ჩემ თავს ვეუბნები, რომ კაი არ დაგიჯდი როგორ ჩხუბობ და დაწყნარდი და რაღაცები რა. ანუ ადრე რო რაღაცებს ვთმობდი, საერთოდ ანუ არაფერზე ნერვებს არ ვიშლიდი და აი და მარტყიმიდი. ქცე. საერთოდ არაფერზე ნერვებს რო არ ვიშლიდი და ეხა უფრო პოხუისტი გავხდი ვიდრე აქამდე ვიყავი, მაგრამ ეხა ნერვები მეშლება რაღაცეებზე და ვისწავლე არას თქმა. ყველაზე კაი. არ ცოდავი სად შევიკრიბეთ ესეთი რომ ერთი ლაიკი არ მაგრამ აგე დაგარტყეს. გადაგარტყა გოგო. აი მე ჩემი ჰანტერა მოვიდა, ჰანტერ გადამარტყი. ეს მაინც შია როგორ ჩამეთვალა? რატო არ ჩამეთვალა? ჰანტერ კიდე გადამარტყი ახლიდან. რატო არ ჩაითვალა ვერ გავიგე. აი მე ჰანტერ არ ჩამეთვალა. გადამარტყი რამე. გადამარტყი. წეღა ვიღაცა ზანგს ეუნება, გადამარტყი თქვი ქართულად. გადამარტყი, აი ესე ნახე ჰანტერ. აი მე მიშველეთ. ჰანტერ. რატო არ დაფიქსირდა ხო არ იყო ჯერ დრო გასული? არ იყო გასული, რაღაც დაემართა. გაიჭედა. მე მგონი ამ იმას რა ქვია TikTok-ს ასჭირს მაგარი ისინი რა, გარღვევები აქვს უკვე. ხო და ეხა რა დამეწყო არ იცი? წეღან რომ მითხარი რომ ჰაი სტანდარტები გაქვო. ანუ ვაფშე არ მაქვს ჰაი სტანდარტები არა და ადრე მქონდა აი ძალიან ლოუ სტანდარტები თან როგორ იცი? ეხა რო შემხედავ რაღაცა გამختარი ხო არა ვარ? ყოველთვის ანუ რა საკშიც არ უნდა რა შეგიხედა ჩემთვის ვერასდროს ვერ ვიტყოდი რომ გამხდარი ვიყავ იმის მიუხედავად რომ 14 წლამდე 29 კილო ვიყავი რა თვითონ აღნაგობა მაქვს ეგეთი რომ ისა ვარ რა რაღაცა მუჟიკა. ხო და ტანზე შევ. ხო და მქონდა ძალიან ცუდი სტანდარტები, ანუ გაღადაო. მომწონდა ჩემზე გამხდარი და დაბალი ბიჭები. ანუ ოღონდ ჰანტერი შენ ხო მაღალი. გადაგარტყა გოგო, მაგრამ არ ისახება. რატო არ ისახება? კი მაგრამ. არ ვიცი, მაგრამ კაია რომ გადაგარტყეს. კიდე გადამარტყი ჰანტერ. ხო და რამე მათრახი არ გაქვს? მე მაქვს ბორკილები, რატო არ გინდა? ფიქსირდება კი, მაგრამ. მერე მოწევი. ხო და ეხა, ანუ ვიძახდი რომ მეთქი სულ რომ ბომჟი შემიყვარდეს, მეთქი ცოლად გავყვები თქო. და ქუჩაში ვიცხოვრებ მეთქი. დედაჩემი მაგას რო ისმენდა ხოლმე, შენ გიჟი ხო არა ხარ გოგო, რეებს იძახი, რას ქვია ბომჟი შეგიყვარდეს და რაღაცა და ეხა თუ საარსებო წყარო არ ექნება. ეხა არ იქნება, ანუ ხო ხვდები, შეიძლება მილიარდელი არა, მაგრამ თუ მილიარდელი იქნება, ჩემთვის უკეთეს მილიონერს გავხდი, მაგრამ ე ბეზა ანუ მაგას ვიძახი რა, ანუ არ მაინტერესებს რატო უნდა ვიფიქრო ხვალე ჩემ შვილს რა უნდა ვაჭამო. ანუ ვერ ვხვდები რა. თან მარტო ისეც არ მინდა ვიყო, რომ მარტო მე ვიმუშაო, წელებს ფეხი დავიკა, როგორც 90%-ია საქართველოს. დავიკაშილო კი შენ შუბლის ის ხო არა ხარ, რა ქვია, ოფლი? დაბალი ღიპიანი მელოტი ვარო. შუბლის ოფლი ხო არა ხარ შავი კაშილოკი? მე ვეუბნები. არა. აი აქ არის შემოსულია შავი კაშილო. კი, ეგ ვარ. მე მომწონს დაბალი აი მე მაგიჟეს მე ეს ადამიანი ხან შუბლის ოფლი აწერია, ხან ყავის სუნი, ხან ის რა ქვია ბეკონში შემწვარი კარტოფილი. გადამარტყი ხან ის რა ქვია ტაფა რა ვიცი მე და ეხლა აგე შავი კაშილოკიო და შუბლის ოფლი ხო არ ხარო და კი ეგ ვარო. შენ რა გითხარი? ჰანტერ, გადამარტყი მე მომწონს. თუ გინდა გოლდიგერი დამარქვი, თუ გინდა მატერიალისტი დამარქვი, რაც გინდა ის დამარქვი. როგორ ვერ გიცვანი წინაზე, რას ქვია? წინაზე როდის ეს სამი კვირის წინ? ელემენტარულ პატივისცემას არ დამანახებენ თავიდანვე. ხო, იმიტომ რომ ძალიან სულ სხვა თემა იყო ეგ და ის. მე შენ სიყვარებული გიშლის, შენ როგორ დამჯდერი ყოფილხარ? და მე ელენკა უშლი შენ, ღმერთო ჩემო. მარიამო, გამარჯობა არ გინდა თქვა? მარიამ, say hello. რაიმე საბა მადლობა ყვავილისთვის დაურტყიო. რამე დიდი ისეთი. რავი, თუ გინდა დამილაიქე, ის რა ქვია, შავი კაშილოკი. შავი კაშილოკი. დონა, ჩემი ლამაზი მოვიდა, საბა მადლობა. ბიჭო, ვერ გავიგე, რატო არ ფიქსირდება შენი ლაიქები? ანუ არ ვიცი, გამიუქმეს. გამიუქმეს. ბიჭო, გამიუქმესო და ხან ის რა ქვია, ცხვირი ესროლეს ხორთუმი და ხან ისა და არც ერთი არ ფიქსირდება, ნუ გადამრიეთ. არ ვიცი რატო. აქაც გადმოაგდეთ ერთი, აბა დაფიქსირდება თუ არა? მოდი, იცი რა ვქნათ, გავიდეთ და თავიდან შემოვიდეთ, იმიტომ რომ ხალხი აღარ შემოდის და გაქვავებულია ერთი. მე მგონი მართლა ისა რაღაცა პრობლემა აქვს. რესტარტის პონტში უნდა გავაკეთოთ. ალბათ დიდი ხანია უკვე ძალიან. მე ანუ ეხლა თუ გავედი, ანუ რას ქვია გავიდეთ. თუ გინდა მე გავალ და მე შემოვალ მერე. ანუ რას ქვია, ანუ გავიდეთ და შემოვიდეთ. მაინც ცადე. ანუ ლაივს გავთიშავ და ისევ ეგრევე ჩავხტი. არა, არ გათიშო ლაივი. რა იქცევ გოგო? ჰანტერ, მიდი მოვიგოთ, მოვიგოთ ჰანტერ. გადაარტყი ჰანტერ. მოგებული გაქვს და ეგ არის. დროუო. ბიჭო, ისევ ის არის, ნიჩია არისო, ნუ გადამრიე ეხლა. ანუ რა გაიცადე ერთ წამი გავალ ეხლა მე და შემოვალ და ერთ ხუთში ჩაგერთვებით. არავინ არ ჩართო გოგო ეხლა გული არ გამიხეთქო თუ არავის არ ვთხოვ. გაბედე. არა, აბა ეხლა ისხინი, არ გათიშო. მიდი აბა ახლიდან. ფართი დროები. გოგო ხალხი არ შემოდის და რა არ შემოდის ხალხი, არა, არც ხალხი შემოდის და დედა გავიდა. აი მე ღმერთო ჩემო ვინები ხართ ნუ თქვენ ესეთები. ხალხი არ შემოდისო, ეხლა იქ ჩაისმევს რაღაცეებს და შემოვა იქ კასკეტით ხელში. დროზე შემოდით ხალხო. გიждები. მიდი აბა გადამარტყით ხალხო. შემოვიდეთ. ეხლა რა არის, ჩართულია თამაში ვითომ? არ არის ჩართული. კაი, ისე გადაარტყით. შემოხვედი? მაცადე მეთქი ხუთი წუთი და ჩაგერთვები მეთქი, მაგრამ მისდმენ არ მისდმენ. გიჟი ხარ, გიჟი. და შემოხვედი. აბა ხალხო დაარტყით ესეთი თემით და გავიგებთ არ ვიცი რა, ლაიქებიც არ ვიცი, ვაფშე ერთი ლაიქი როგორ არ აა შეიძლება ვაიმე დონა. ვაიმე აქეთ გადმოდით კაცო დამაფიქსირეთ ერთი მე. აი მადლობა ჰუნტერ გადამარტყი რამე. მე რა სახელიო აქ? ჰანტერი. ჰანტერი, ჰანტერი, მე ჰუნტერს ვეძახი. ჰუნტ, ვაიმე ჰუნტ, მოდი. დონა, ძალიან დიდი მადლობა, უსიყვარულესი ხარ. ელენკა, უთხარი შენს ქმარს, რომ მოვიდეთ გადამარტყას. რა ავადმყოფია, იმენა ავადმყოფია. მამე დამილაიქეთ რა, ვაფშე ვჩანვარ საერთოდ სივრცეში. ელენკა, შენს ქმარს უთხარი მოვიდეს ეხა. მე აქ სნეგურაჩკა კი არ ვარ, კაცო. ტელეფონი მიჯდება. მე ძალიან ცოდო ვარ დღეს, რა ხდება? Angel, მოვიდა ვინმე შემოვიდა შენს ლაივში ვინმე? მოვიდნენ, მოვიდნენ. მოვიდნენ ეხა? ლაიქები რო არ გიჩანს? შენ აბა ეს დამილაიქეთ ლაივი თუ შეგიძლიათ. დაულაიქეთ ხალხო, რა არის? ანუ რას ითხოვს ეხა ლაიქს, ხო? მარიამო, მოდი დედა. დავინახე რომ მოვიდა. გადამირტყი რამე. აი გამოჩნდა. აი ეხა გამოჩნდა. ეხა შენთან რატო არ ჩანს? ვერ გავიგე, ამათან ჩანს და ელენკა, აბა დალაიქე გოგო ეს. აი გამოჩნდა. მგონი არავინ გილაიქებთ. ანუ მე ძალიან ცოტა ვარ. რა ხდება ხალხო? ანუ კუნთო აბა მოხვედი? აი ესე ვარ აჰა. რატო ვარ მე ესეთი ცოდო? მაცვია გუჩის კაბა. გუჩი მაცვია. აი ესეთი გაუბედურებულად არ ვყოფილვარ მილიარდი წელი. ხუნტერას ქოინებით ვიყიდე. აჰა, აკა აღარ, ხო? გამოჩნდა ხუნტერა და აკა დაიკიდე. ხო, აკა დავიკიდე ხა. ხალხო, გადამარტყით, არ ჩანს თამაშიო. მეც გადამარტყით. ჩანს, ჩვენთან ჩანს და თქვენთან არ რას ქვია არ ჩანს თამაში. რახან სამნი ვართ, მაგიტომ ხო არა დონა? არა, მაგაზე არ არის. მოდი გავალ თუ გინდათ, მაინც არავინ არ ამყავს დამლაიქებელი და. რამე დაიცადეთ და რატომ იშველებ სამ კაცს, რო არც ერთი არ ალაიქებს, ვერ გავიგე. გაბა. ვიღაცა ხარ დამალული იმითი, რა ქვია, პროფილით. დააპიპინე. მე ხალხო ისა ქალბატონ მაიას დაულაიქეთ რა. ქალბატონო მაიას დაულაიქეთ ხო? დეიდებო ბიძიებო. დეიდებო ბიძიებო ქალბატონ მაიას დაულაიქეთ. ხალხო გადამივაბანეთ მიდით რა. ჯერ ბოლა. გადამივაბანეთ მიდით გელოდებით. აიმე. გელოდებით ხალხო აბა. მე ავადმყოფია გეუბნებით. ვაიმე ლუკა შენ ინგლისში ცხოვრობ, მიდი გადამიბაბანე. გოგო ვიღაცამ დამაწერა მაგრამ მამა მოდი. ვაიმე აუ რევს ამბობ, აუ მეც კიდევ რა რევს. ქართველი გიორგი დამილაიქე თუ შეიძლება. აი ის ვქენი დავამიუთე. მე აქ ვხუმრობ. აზიზღარი შენ ხარ. ვაიმე გელა ბარკალაია ჩანს ლაიქები. მადლობა ძალიან დიდი. გაბაგულიაო, ჩვენს ლაივზე დონა ამბობს რომ გაბაგულიაო. ანუ? ანუ ლაიქი და ზვიარდი დიდი მადლობა. გადაგვიბაბანეს. ხალხო გადააბაბანეთ რამე. ვიხე. გადაგვირტყით რამე. თორე დამეწყო ეხლა ჩემი ისინი. მე მგონია რომ პარიკი უნდა შეიცვალო. არა, მე მგონია რომ კაი თმა მაქვს. უბრალოდ დასაბამი მაქვს თმა მგონია. ვაიმე! დასაბამზე გაგახსენდა? კი, გამოვრთე. და ეხლა რომ გამოვრთე, უნდა ვიბანაო და იმ ყრუ კაცს გავაღვიძებ ალბათ, იმიტომ რომ ეღვიძება ხოლმე როცა ვბანაობ. და ყრუ თუ არა? ყრუ რატოა მაშინ არ ყოფილა ყრუ? ანუ არ ვიცი, ალბათ ძალიან ხმაურობს. მოვიდე. აბა, მოიგე. გეუბნებით, ცადეთ. მე მგონი გადამიბაბანე რა. ძალიან არაპოპულარული სიფათი გავხდი. რაც აღარ ვსთრიმავდი კაი ხანი. რამე ხალხო ლაიქები რატო არ მომდის? იყო დრო და მომენტი, რომ მოფრინავდა ჩემთან ისინი, რა ქვია, რა ქვია იმას კაცო? დინოზავრები. დოლფინები და ისინი. რა ქვია იმას, ვეშაპი. ლაიქებისთვის. გველეშაპი. ვეშაპი, გოგო რა გველეშაპი. უი ხო, ის რა ქვია? რა ქვია კაცო იმას? ვეშაპი. დელფინი? ვეშაპი. დელფინი გამო ალფეშა ის რო არის, რა ჯანაბა ქვია? კოშკი, რა ვიცი მე, კოშკი კი არა და. მაშინ არ რა იყო, რა მოაფრიალე ძმას კავშირზე? აი მე ხალხო. ვიჟი. მეგობრებო, თან დავალაიქოთ ლაივი. მე ამ ლაივში უნდა გავიდევნო და დამჭკნარი ვარდი. ვაიმე ჰუნტერ დაგირეკავ მერე. ო რა დამოყარ გაფუჭული ვარდია, მადლობა. ჰუნტერ გადამირტყი და მე. ერთი ვარდი გვინდა. რა გინდა ეხლა იმის რა ქვია, ისევ ხორთუმს გესვლიან ეხლა შენ. გადაგატყავენ. მე მესროლე სამი ხორთუმი თქო ოთხა. მესროლე ერთი ვეფხვი. ვეფხვი. უი მე ლომი, გოგო, ლომი. ვეფხვი არა, მაგრამ ის რა ქვია, ის რო არის. გაორმაგებას ერთი ვარდი გვინდა. რავი, ამაში უი მეჩლალი. მადლობა. უი მეჩლალი. მე არა, წავიდა ჰუნტერა. ვაიმე Woodland Wonder-ი რა საყვარელია. პატარა შველი. გამარჯობა თქვენ. მი გატყვა ჰანტერამ? უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა. თუ რას გახარ? კაცებს რატომ ლაიქებისთვის მადლობთ. თქვენ კაცებს დავალაიქოთ თან ლაივი რა. საჩუქრისთვის. დავალაიქოთ, დავალაიქოთ. რატო არ თქვენ კაცებს? პირიქით თქვენ არ თქვენთ კაცებს თქო. მე არ ვარ თქვენ კაცი. ჩიკი, დიდი მადლობა. ვაიმე დოლფინი. უი, სხვათა შორის მიდევს იმას, რა ქვია, ადრე ვდებდი ხოლმე ამ იმებს, რა ქვია, საჩუქრებს რომ ესროლდნენ ხოლმე. კი არის ბლოკ, კი. რა ლამაზებია ზოგი. ზოგიერთს როგორ დებთ ხოლმე, იმიტომ რომ მე ჩემ ჩანაწერებს არ მიხსნის. ხო. მე რა ვი, კაი ხანი არ დამიდია, მაგრამ ის რა ქვია, ეგრევე ამოგიგდებს მერე რა და ვიდეოს ჩამოტვირთვა შეგიძლია. არა, ეგ ვიცი, კი, მაგრამ არ ხსნის ვიდეოს, ანუ ლოუდინგის ისახატია სულ და რატო? არ ვიცი. ხო. მეგობრებო, დავალაიქოთ ლაივი, დავალაიქოთ, დავალაიქოთ, დავალაიქოთ. ლალი გოგო ადექი? ეხლა უნდა გამოვფეხე. ადექი იცეკვე, მაგიტომაც არ გილაიქებს არავინ, იცეკვე. შენ მართლა გოგო, ის რა ქვია, ეხლა ხვალ ვერ ჩავრთავ. იგი დიდაშენ. ორშაბათს ვერ ჩავრთავ. სამშაბათსაც ვერ ჩავრთავ. აი ოთხშაბათს ჩავრთავ მოკლედ რა. და ხო სხვა. რა მოკლედ ამის მერე მე გავალ, იმიტომ რომ მე მჭირდება ტელეფონის დატენვაც ეგ ერთი და მეუღლეს უნდა დაურეკო ერთი რა შვება, მოდის, აღარ მოდის. უნდა ოჯახი, არ უნდა ოჯახი. როგორ? არა. უნდა ოჯახი, არ უნდა ოჯახი. მანქანის ამბებზე დარბოდნენ და იქით რა ქვია, აქედან 2 საათს. მეგობრებო, დავალაიქოთ თან. ვაიმე, როდინდელი სიმღერაა, კიდე არსებობს ეს? მე ეხლა ხანს მივხვდი მაგ სიმღერის ტექსტს და თურმე არ ყოფილა საერთოდ საბავშვო. დედა! თორნიკე რეებს აკეთებ, გიჟი ხარ? დედა რა იყო? თან თორნიკემ გადამარტა. 50 ქულა. მოდი, გადაგვიბანე. კაი ხალხო, ეხლა მე წავედი, თორნიკე. მე წავედი, დიდი მადლობა ყველას. ბიჭო, ეხლა შემოდის, რომ უნდა წავიდე, ეხლა შემოდის ხალხი ვერ გავიგე. მანამდე ის რა ქვია იყო გაჭედილი ერთ კაცზე. ჩემო ლამაზო გოგო, ქალბატონო მაია. გენაცვალეთ, სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა. იხარეთ და ბედნიერეთ. ასევე. ნახვამდის. ლალი. ხო. დაშვები. რავი შენ. როგორ ხარ? რავი შენ როგორ ხარ? ეს ხარი ამ რომელი? შენთან რომელი? მარცხენა. ჩემთან მარჯვენა. უიე. ო, ჩემო პატარო. აიმე, მოდი ერთ გავცხოთ რა. მოდი გადაგვარტყით რა. მოდი გადაგვარტყით რა. გადაგვარტყით თუ შეიძლება. კი, მალე გავთიშო. მე მელოდები? რა მარტყით. თორნიკე, გამოდი ახლა აქეთ თორნიკე, გადმოდი თორნიკე. თორნიკე ჩემ. აი თორნიკე. თორნიკე, აი იმით უნდა შენ. კალიმე რაღაცია მოტიკანის კორიციმო, კალაის. მაგებს ნუ იძახი, არ ვიცი რას ნიშნავს. ერთი ვიცი მალაკა. მალაკა თუ იცი, კალიმე იცი. არა, არ ვიცი. აი მეკუნამ კორიციმო რა. დამილაიქეთ ეხლა ლაივი რო თორნიკეს მიეხმარეთ. ხო მე თორნიკეს კი არა და მიეხმარეთ. შენ ხო აკა ყავს, ჩაიგდე ენა, შენ ხო აკა ყავს, აკა ბენი, ისა ჰანტერა, ვიღაცაები. ერთი თორნიკე მყავს და შემარგე რა. მე აკა მოდი ერთმანეთს მე გაუგზიარებ მე ჩემს აკას მოვიდეს. ნახავ შენ ახლა რას გინდა. მიდი. დავიღალ. რადგან საყვარლები არ მყავს რა, მაგის გამო არ უნდა დამილაიქონ? მე აქ პატიოსანი შრომითა მაქვს, ისა რა ქვია, მარიამ სკინი. ბოდიში. მარიამ სკინი ბაი თორნიკე. ანუ ამოიწმინდა ყველამ. I love you girl. აჰა, კი გადაისვა ამან მე. არაქიანი პურივით გადაისვა. 300 ლარი მინდა, რატო ჩემი გავიკეთა დამირიცხეთ. ხალხო 300 ლარი მინდა, რომ ეს წვერი გაიპარსოს. ხო, ისე გაძვირდა. მადლობა ძალიან დიდი ქალბატონო ნათია ცეცხლაძე. ცეცხლად დამნეთ რა ქალბატონო ნათია. მორფი ნათია μου, σας ευχαριστώ πάρα πολύ, σας αγαπάμε. უცებ ერთვება ხოლმე ეს რაღაც ბერძნული. ოლა კოტა ბონე. გიჟი გოგო გიჟი. ყველა რატომ მეუბნება რომ ტუჩები გაკეთებული მაქვს? არ მაქვს გაკეთებული. არა, ფილტრია მეგობარო ეს, ნახე აი. გაუკვირდათ ეგრე ლამაზად რო გისვია ლაინერკა? გაუკვირდათ რომ ეს რა ფილტრიაო. ეხა გამოვუშვებ თვალის ჩრდილებს. საფიროს ხელო ძურმუხტო, ჩემო სამშობლო მხარე. მე უნდა გამოვუშვა ეხლა ჩემი ახალი უნდა შევმატო წიწამურიდან საგურამომდე. აგე წიწამური და ესა და ეგრევე სამი ქულა. ვიხევ. კიდე უნდა შევმატო რა ქვია გაზაფხულის საღამოა 7 ხიდან. ყიდა ყეზე. მე უნდა გამოუშვა ეხლა კაცი კაცსა შემოვრტყორცნე, ცხენ კაცისა დავდგი ჯვარი. რა მე ვაპკიცე. ახ მე ვაპირებ რომ გამოვუშვა წყალსნაპოტი ჩამო მე უნდა გამოვუშვა წაღვერი და თბილისი. აუ ეს კაი იქნება. აი ძალიან ცუდად და მე კაი იქნება. ის მზია, მე ზეზვა. ის რა ქვია, ისეც მინდა გამოვუშვა კაცო. აბა? ის მინდა გამოვუშვა ადანდალი დანდალი შენ. აუ ეგ ძალიან კაი იქნება ხო რაღაც. და ისა მე უნდა გამოვუშვა თუთის ხესა შეგამჩნიე აივნიდან. აუ ეგეც კარგი იქნება. აუ რამე ეგეთები გამოვუშვა. დავაი. მაგას აქვს ფული ჩვენ. ლექსების მეტი რა გვაქვს ჩვენ კიდე. ვარქვათ და ვარქვათ სახელები. ალიბაბადან მშვენიერი ისინია ქარხნები შევუკვეთოთ წაღვერი და თბილისი ძალიან არ გაიგონ. თბილისი. და ის წამოვიდნენ საგურამომდე და შუაში ეხატება ილია და ეწერება არ მესროლოთ ილია. გამოვუშვათ ისა ცანგალა და ია. ცანგალა და გოგონა. ცანგალა და გოგონა მგონი ხო ეგ არის. მაგარია. ოღონდ ერთს ცანგალა ეხატოს და მეორეს გოგონა. ხო. აუ რა საინტერესო იქნება ის. მადლობა. ძალიან დიდი. დამილაიქეთ და უფრო გაცინებთ. არა ძალიან რთული არის. ხმელეთს ანუ სად წამოვიდნენ საგურამომდე. ეს არის ცა ფიროზ, ეს ღმელეთ ზურმ. გეფიცები, გეფ ანუ რა ცა ფიროზ ხმელეთ ზურმუხტო ჩემო სამშობლო მხარეო. საგურამომდე არის რა ცაფიროს ხმელეთ. დები კი ტყუპები. მე თავი ამტკივდა, კარგად მზადებული. ჩემო სამშობლო მხარეო. ჩვენ ვართ ტყუპები, ოღონდ აღმოვაჩინეთ ეს რამოდენიმე კვირის წინ, იმიტომ რომ თურმე დავუყრივართ სანაგვეზე, ეს საბერძნეთის სანაგვეზე და მე საქართველოში და იმას ვქენით, რა ქვია, ეხლა ისევ შევიკრიბეთ. ხო იცი, სადაც არის ბედი შენი, იქ მიგიყვანს ფეხი შენი. ჩემი ახალი პროდუქტია. იყიდეთ. მივუძღვენი ჩვენ ტყუპისცალ დობას. ხო და რო დაალაიქოთ თან და მოგიყვებით როგორ რა ვიცი, ჩემი ტყუპისცალი და რომელიც არ ვიცოდი რომ ჩემი ტყუპისცალი ყოფილა. ხო. არც არ ვიცოდი და მერე ესე შევხვდით და მერე რაღაც წამოვიდა ესე და მერე იმან ეკლიანი და უფრო გზაო და ნუ რა ვიცი და მეთქი დაო შენ ხარ და ხო და მერე ამან ცანგალა და გოგონაო და მეთქი გოგლი გოგლი გოგონა. აა ძალიან აი არ ვიცი, მერე შოკი მქონდა და მერე რა ვიცი ვიტი. არა, ჩვენ ვეძებთ ეხა ტყუპ ძმებს. და მერე ვიტირეთ და ნუ მუტირი ხარიაო ახალ იყიდიან. და მე ვუთხარი რომ მე ახალი არ მინდა, ძველი მირჩევნია მეთქი. აი რისთვის მისწავლია მანანა ბარბაქაძე. ხო და. მერე მითხრა, რომ ისე რა ქვიაო. ესეო აკა მყავსო ვიღაცაო. ესეო ფულებს მირიცხავსო, მერე ოქრებაო, ისო ესე მთელი ამბავიო და მერე მე ვუთხარი, რომ მერე მარტო წუთნა რას უზამს თუ ბუნებამ სარუშველა მეთქი და ეხა დავაშორე, ეხა ბენი ყავს. ხო, ეხა ბენი მყავს, მაგიტომ ვარ ეხა საფრთხის ხმა და დიახ. უბრალოდ ეხა გასარეცხია, აქ იტალიაში აქვს გაგზავნილი და ქერა პარიქს ეხლა. ანუ კარგი იქნება მარტო. ჩემი ტყუპისცალი. მაგდანას ლუკა. ედიკ ბათუმსკი, არა, პიდარასტი არ არის, ჩემი ტყუპისცალი და არის. ხო, ჩვენ დები ვარ. ედიკ. თქვენ რატო ხართ დაინტერესებული? ედიკ ქართული სახელი არ არის და მაგათთან მგონი. აა, უი ედიკ, თქვენ არ შულები ხართ? დედმამა არა ყავს. ყავს ერთმანეთი. და შეიძლება აქეთ მოგთხრათ. გოგო მიკროფონი აიღე თორე თავს გაგიტეხავ. გესმის ჩემი ხმა? ახლა ხო, წეღან ის რა ქვია, გეგონება კარდიოგრამაზე იყავი შეერთებული. იო. მიყვარს როცა მაერთებენ. დაიცა გადაწყვეტა. Slay. ჩემო პატარა, გისმენ. დამილაიქეთ ახლა ლაივი. მომწერე. ლაივი დამილაიქეთ ბიჭო. აი, ზოგადად პატიოსანი ქალი როგორ უნდა იჯდეს? ეხლა განახებთ თქვენ პატიოსანი ქალის ნამდვილ სახეს. აი. პოსტებზე ვიყე. ქუსლები სადა გაქვს? ის მაგ რა ქვია, იქ მიყრია. როგორ დაჯექი ეხა პატიოსანი ქალივით დაჯექი ნორმალურად? ეს ეზია პატიოსანი კიდეზე დაჯექი. კიდეზე კიდეზე წადი, კიდეზე. მიდი, მიდი, მიდი. ეხა ფეხი ფეხზე გადაიდე, გვერდზე, აი ესე გადაუდე. გვერდზე, გოგო, გვერდზე რა. აა, ესე? დაიცა. ია. რა მოუხერხებელია. ვიღები ლაშა. აა, ესე ნახე, ესე ვიზამ მაშინ. ხო. ოღონდ ეს ერთი ფეხი ცოტა კიდე გაწიე და ის მეორე მიადე. გამოგაყლება მამაზეც ერთ მაშინ. აი. ეგ ეს ის არის, რა ქვია, სალამი. ანუ ვერ გადადის მთლიანად. რო არიან. მსუქანი ხორცები მაქვს. არა, ახალი ძლები რო არიან, პირველი და ორანაირად გამოაჭეყებენ. იმენა მოგვესალმა. დაო, როგორ ახარ? მე დაო გავთხოვდი, როგორ ახარ? შენ როგორ ახარ? კიდე გასათხოვარი ხარ? არა გოგო, მე იცი რა მოხდა? ეს არა ეს შანელია. ეს შანელია. კი არა და გუჩი ბოდიში. მე რევა ხოლმე მაგენი. გოგო, მე კარტიეში ვიყავი. გოგო, აქ რაღაც მომებღალა. რაიმე ავრევს მეუბნება ეგ გაეთრიე. აუ დამილაიქეთ რა ლაივი რა. შლოპანცები, აი ნახე 1 დოლარიანი აქვს იმაში, რა ქვია, ქეიში ბარაქა. გოგო, ეს თურქეთში რო ვიყავი 2021 წელს, იქ ვიყიდე გრანდ ბაზარიო თუ რა ქვია მაგას. მანდ ვიყიდე მოკლედ რა და ეხაც მაქვს, ანუ 5 წელი კი არა, 5 4 წელი გავიდა რაც მაგ შევიდე და ჯერ კიდე მაქვს ხალხო 10 ვარდი. და 10 ვარდი და ჩემ ზუზუს განახებთ. ვიხარ, ერთი დაგიტყეს? სამსულად, ორსულად არა, სამსულად არის. ხო, სამსულად ხო. დედამ გენაცვალოს. არ უნდა. ბერძნულად უნდა დაგეწყო, დაიწყე ბერძნულად. κορიτσι μου, აი მე რაღაცას დავაწექი, ეხლა რო გავამერთე ცოტა ხანი. ანუ ერთ წამს. ტყუპები კი. მე მარიამი. მე ლაი. ნახე რა რაღაცა ვისწავლე? ასე ხო მაქვს ის, რა ქვია. არა, ფეხის და გაპარსვა არ დავიწყებია, უბრალოდ სამსულად რო არის, ვერ წუდება. ვერ იხრება, ვერ მუცელი უშლის და ვერ გიშლეს. შაშლები მაქვს მე. მუცელი ვიჭერ. ყუპის ქალია ჩემი. კაცქალაა. ჩვენ ძმები ვართ. Lady boy. მე ხო. აი მე ჯორჯ ფრანკლინ გადამარტყი, მიდი რამე, მიდი. აი. აი. ცალი ფეხი იმას ქენი რა ეს და წინ. როგორც იციან. აი, არ შემიძლია. ინიავებს ახლა. აი მე თამოს კინი შემოვიდა, თამო. აკას ჩემთან არის ძინავს. კი, ძალიან დიდი მკერდი აქვს, სხვათა შორის კუზანოვთან აქვს გაკეთებული. კი. აი, დახრჩო მამარი. დავალაიქოთ რა, ბოლო 7 წამი აქვთ, ხო, თვითონ მეგობრებო? Tap the screen, tap გადამარტყით. გადამარტყით, გადამაჭენეთ. მოკლედ მარიამ. მე ხო იცი რომ ძალიან მიყვარხარ და ძალიან შემიყვარდი და ძალიან გაფასებ. ასევე. ხო და უნდა წავიდე ეხლა მე. ცოლად გამომყვებაო? ვინ მეუბნება თუ ფული გაქვს კი ბატონო. თუ ფული გაქვს ჩემი ხარ, თუ არა დასქვის. თუ ფული გაქვს შემიძლია. ტრულაილას ფული რა თუნდა, ახალი ისა. ტრულაილას თვითონ ფულია, ამოიღებს და დახარჯა. უი ეგ არის? ვითომაც არა გქონია. ტკბილებო, გიორგი ფული გაქვს? რო გვიწერ რამდენს? გიორგი გორგაძე, თუ ფული გაქვს დაწერე რაც გინდა. თუ არა გაქვს ფული, გეკზონა გეკზონა ვინ არის? ჩემ ტყუპის ცოლს? რა დებილობებს მიწერს ეხლა, თავი არ გაგიტეხო. ხანდახან ავიწყდება რომ ქალია და ოცებ შრეკში რო პრინცესაა ისე რთვება. აუ, გექსონა ვთხარი, იდი ნახუ იქო. უფ, ჩემი მეგობარია. მიყევი შენს მეგობარს, იდიოტო. მაშინ ხო. მოკლედ, მარიამ, წავედი ეხლა მე. არა წავედი ეხლა მე და რა ქვია, შევხვდებით შემდეგ ლაივში. მუა. აი, რანაირადაა და ჩემი ტყუპის ცალია. დურა ნეშასნაია. და ინსტაგრამზე გამოგვიწერეთ მეც და ენჯელიც, მაგრამ შენ მითებული გაქვს იმაზე, რა ქვია? ჩემი ინსტაგრამი მითებული არის. ბაიოში, მის ბაიოში გადადით და აი ცეცხლი ნახავთ. გასათხოვარია, ოღონდ უნდა იყო შენ. უნდა იყო შენ წარმატებული. უნდა შენს თავზე უნდა იყო დამოკიდებული, უნდა ფინანსურად უნდა იყო ძალიან მაღლა, ანუ მდიდარი უნდა იყო. დედას ბიჭი არ უნდა იყო. თაფიროს ხმელა ძრუ. მაიცა ვიღაცა გვერთვება დაიცა. რაიმე. ხენი როგორ ხარ? Hi, how are you? Brzo mi recite. Hi, how are you? Oh my. Bitch, how are you? Brzo, brzo, brzo. Brzo, brzo, brzo. Kurwa, how are you? Così, bre. Kurva. Sad ćemo snimiti lekciju na mene. A molim da nas samo objasni kako izađemo odavde. Kurva, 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 kurva. Kako izađemo odavde brzo. Kurva, kurva, na. Beskonačnost, stisni tu. Kurva, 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 kurva. კაი ლოხაძი ბიჭი კი იყო. ცხენი, ცხენი, ცხენი იყო. ღვირა. მოკლედ, წავედი ეხლა მე და კი არ მინდა რომ წავიდე, მაგრამ უნდა წავიდე ხვალ მუშაობ ეხლა ხალხო არ შემიძლია აქ ყოფნა. დაიბანაო. დიდი ხა თან დავიბანაო, ანუ უნდა ჩავიბანო, ჩავიხეხო კარგად და აა ზაფხული მოდის ეხლა და გაპარსულს დამინახავთ ხოლმე ამის შემდეგ. ქვეყანა რა შუაშია? შენ ხარ კურვა ბრატ სამარცხვინო ხარ. ლიკა მოდი დაო. მოდი დაო. ნიკოპსიდან დარუბანდამდე. სულ ერთიანი მინდა გიხილო. ნიკოპსიდან დარუბანდამდე. მადლობა დიდი. ეკლიანი და უძირო გზა. ნიკოპსიდან დარუბანდამდე სიცოცხლის გავლა ნეტავი რა. ჩემო კარგო, ელენი, მე ვმუშაობ პირველ საათზე და ნუ კი მაგ დრო ეხა. მაგრამ ხო უნდა ვიბანაო ეს ის და 6 საათი მყოფნის ხოლმე ძილი მეტი არც მინდა. ბალო გიო, ბალო. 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 მერე ვინ გითხრა რომ საქართველოშია? მადლობა ძალიან. ბიკოპსიდან არა, ნიკოპსიდან დარუბანდამდე ეკლიანი და უძირო ცა. ნიკოპსიდან დარუბანდამდე სიცოცხლის გავლა ნეტავი რა. განახვი ცოტაში. და თქვენ წინაშე ეხა მე განახებთ ჩემს ძუძუებს. მოგეწონათ? ვინც არ მოელოდით ამ ბოლო ტრიუკს. და ეგრევე უნდა გაგეთიშა. როგორი იყო გოგოებო ბიჭებო? ნიკოპსიდან დარუბანდამდე. აუ მაგარ გიჟია. ავიწყდება ხოლმე რომ ქალია და ეგრევე შრეკი. ხო გაქვს ნანახი შრეკი? მარჯვენა ცოტა დიდიაო, ანუ კი, გოგო, რაფერ არ მაქვს ნანახი შრეკი. სიმღერა ხო ირთვება? აა I believe I can fly. აუ იხევი. რანაირადაა კაცი ქალია? ქალი ვარ, ქალი, ლალი და სარაია ეს დედა. აი ესე ანაღე. ქალი ვარ, დაგანახვა. ძემი ყავა მაცვია, პატიოსანი ქალიც ვარ, კაცო მე. იცი რა მხელა ტრუსიკი აცვია? იმხელა ტრუსიკი მაცვია რომ გახდა შეგეზარება კაცო. იტყვი რომ აი ნიკოპსიდან დარუბანდამდე. ხო. ნიკოპსიდან დარუბანდამდე. აუ ეხლა ტიკტოკს რო ქალი ეგონო და რო მაგრად ნუდითის გამო რომ ნიკოპსიდან დარუბანდამდე.. ები. აბა მოიხე. ეს არის ჩემი ტრაექტორია. თეიფები არა გაქვს? არა მაქვს. გიყიდი, კაი. ჩართეთ. რა ჩავთოთ, ეხა უნდა გავიდეთ ჩვენ ნელ-ნელა ხალხო. კი გასვლა არ მინდა, ანუ აი ამ ლამაზ გოგოს რო უყურებ, როგორ უნდა მოგიდეს გასვლა, მაგრამ რა ვქნა ხვალ ვმუშაობ. მანამდე არ უნდა მოგინდეთ. ვინ ჩავრთოთ ხალხო? მოკლედ ინსტაგრამზე გამოგვიწერეთ მე და ეს გოგონა. დიახ, კი. Angel of Death. პერიოდ. არ ვიცი. Slay. თუ ჩაგვერთვებიან, ჩაგვერთვებიან. თუ არა და კარგად იყავ. აი ჩაგვერთვდნენ, ეხლა უყურე. Hi. Hello. How are you? I'm good. How are you? Daddy wanna give you big car. აა? Where you from? Angel of Death? Where you from? გეკითხება უკვე სხვა. I'm from Pakistan. Oh, you're happy? Yeah, I'm happy. I'm really happy. ანუ კეთილი. When you were 7 years old, somebody see you? At this time, it's possible to watching me 7 years old. I don't know person. What did you She knows. პამადა უსვია, იმიტომ რომ დღის დაწყება უნდა. აუ ის ქალი ხო იცი? გინდა რომ შენ ხო, უბრალოდ პომადა მისვი და ვსიო, მეტი არაფერი. მეტი არაფერი, შეგიძლია მხოლოდ პომადა გაიკეთო. რას გავხარ, კობრა? შენ მართლა კობრა შენ. კაი, ზუსტად 7 საათზე მე გავალ. ნახე აი როგორი წელი მაქვს. ვაუ. ეგ ზურგია შენ დებილობ შენ. წელი არ ჩანს? აა, всё. ვაიმე ხალხო კაცია და ღადაობს უბრალოდ რა გჭირ. ვაიმე ხალხო რა გინდათ? რა შევეცი? დაიცა და გენი. გენი გენი. Hi. Hi, how are you? Ato, motra, Kuiki e kush i ki Dek që janë mit ti qifsha, mit be ti Qifsha motër, qifsha motër, e, suka, Zotit lavd me qifsha motër, Allah fytyrën ta marroft. Qifsha motër, qifsha motër, kurva, kurva, qifsha motër, kurva, A ki zot qifsha motër, e. O, mos u bloko se ta qiva familj. Qifsha motër, qifsha motër, qifsha. O një i keq. O, ბერძნულად გელაპარაკება? არა, ისა ალბანურად, ალბანურად. O familjen be, Zoti be të vraft be. Kurva, shifsha motër. Joja ta dham në herë ti qifsha, mit ti qifsha. Shifsha, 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 shifsha. Kështu e bëj keq. po të vidi ზუსტად და გაიქცა. Shifsha motër, kurva. Familjen be, o, po, ik be, ო, იხევ. დაიცა, აი კიდე ალბანელი ჩაერთო. ვაიმე, ეს ბენი ბლანკო მინდა ასე ლელა. აი. იმედა ბენი ბლანკო იყო სელენა გომეზის საქმრო. კი არა და გვარი. ნიკოფსიდან დარუბანდამდე ეკლიანი და უძირო ძა. ნიკოფსიდან დარუბანდამდე სიცოცხლის გავლა. ნეტავი რა. ალჟინელი, აო, ეკუნა. ალჟინელი ვინი იყო ის? ალბანელი იყო, შიფშა მოტორო და. ახ, ჩემო. უკაცრავად, ქალბატონო, თქვენ ნატურალი ქალი არ გყავთ, რა ნახე, ხო? ვაიმე, ეს სილაგაძე გაეთრიე, ვერ გიტან ძაღლო მეზიზღები გაეთრიე. ეხა უყურე, ეტამს ამას ჩავთავ და გავაბილე. ცხოველებზე ქართველი გოგოები. სილაგაძე გაეთრიე რა, ნუ გრთავ. კაი, რატო, გიო? ანუ არ მევასები და ნუ ერთხელ არ ჩაქრე, ორჯერ არ ჩაქრე, გადი ეხლა, გადი. თორე გავალთ ჩვენ და მერე ისე ჩავერთებით. ეს მაგრად მეცნობა. რამდენი გადანათენები ღამე ნამთვალების სახე არესად. ოპა, ეს ვინ ჩემი ღლეობა? აი გავიდით და შემოვედით ისე. კაი ძონძებო, აბა გაეთრიეთ. აი არ ის დღეს დაბადებულები. იდიოტები ესენი. მე ჩავრთე კაი დებილი ვარ რა. ნუ წერ ცუდ რაღაცებს, თორე დაგბლოკავთ. მოდი ამათ ისე რომ გავათრიო, რომ აღარ ჩამხვდნენ არასოდეს. გაბლოკე შენ კიდე. აუ ეგენი უნდა დავბლოკო მართლა, ანუ რატო, ანუ ვინები არიან? ეს ერთი სილაგაძე არის, ანუ ტიპი არის, რა ვიცი, ანუ მოცლილი არის. და ნუ რავი. რამე გითხრა? ქალი ხავთ. არ გამოვედი კაცო, ანუ თავიდან ანუ ზრდელობდა. თავიდან რომ ვერთვებოდი ხოლმე. ქალი არ ვარ, ლუკა. ქალი რო ვიყო, მინიმუმ ესე არ ვექნებოდი. გუჩის გაბით. გუჩის გაბით. აი მე ის იმ კაცს მიმგვდებს. ულამაზესი ქარ, ვაიმე მადლობა. ვაიმე მეც მიყვარს მანქანები. ულამაზესი ქარო. აა მოსაწევი შემხვდა მაგარი. თორე ჩემი ტყუპის ცალი არ გავა? ძილი აიწიე ქალო. მოდი აიწიე კაბა, მალე. მოდი დამანახე, ჰა, მალე. ჰა, მალე. ჰა, მალე. ტოროლა. Okay. Hello. Hello. Hi. Hi. 你好吗？ I'm not Chinese. I'm Korean. 你好 I'm not Chinese. Hey. Hi. 你好。 No, I'm not Chinese. I told you. Where are you from? I'm from Korea. Hi. კორეელები როგორ ამბობენ? ჩინ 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 ჩინ. 咪呀你好。咪呀咪咪呀你好。 Are you მინისო. kidding? I told you I'm not Chinese. Eh. 咪呀你好。 What is that? 你好，哈哈呀你好你好。 Are you racist? Do you love me? What? Do you love me? If you love me, I will give you my boob. Do you want my boobie? Oh my eyes. Oh my eyes. Why? Oh my eyes. Oh my eye. Wow. I will give you for a gift. For a gift. Which I one can't do you open my prefer? eyes. Which I one can't do open you, my eyes. which one do you prefer? The right one or the left one? არც კი Both. ჩანს. I want both. The left? Both No? ორივე The both? Yeah, right. At the boat. Okay. Okay. Hey. Hey. რამე გავიგე ხალხო. Okay, sorry. I'm give up. Take your time, okay? Bye. ანუ წავიდა, ნუ თავი ღალე. შეიძახიან კაცს არა მსგავსიო და კაცი რო ეგეთ ფილტრს დაიდებს სახეზე ვერ ავიცი თმებზე და ისე იცი სარტყელები, ატმოსფერები მთელი. იცინო კი, იცინო. ვაიმე გიმინდა. Lady, are you lady boy? I'm lady boy, yes, girl. Ah, me too. No, you are girl. I see you. I'm lady boy. Oh, bitch, you are very nice. Yeah, I'm from Thailand. Oh, I'm from გაიჩინე. თქვენ ხართ მკვლელები. You are very, very beautiful. God, girl. Oh. გრ იქნება თუ შემოგცხე. მაცო, მაცო. მაც, მაც. მაც, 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 მაც. You look like a horse. I know, never mind. Never Yeah, mind. I know that you are horse. Yes. You are. Oh my God. Talk, talk. Okay. How old are you? A horse? 25. Okay, give me your name. Horse. Horse, and the horse doesn't have the name? Just horse. Just horse? Yes. <laughs> You are interesting. Thank you, but I don't have time now for this. Okay, bye. But thank you. Bye. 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 ნახვი. Next. Bye. აი მე ხალხო რა ვქნა? მე ვერ მიტან და ხალხო რა ვქნა, იცი, ანუ ისრაელები ძალიან გამაღიზიანებლები არიან უკვე. ძალიან ვღიზიანდები მათ ესე ძალიან ვღიზიანდები. არ ვიცი, მე ხა პოლიტიკას აქ არ მოვხვევ, მაგრამ ანუ რა შორს ეგენი ჩვენგან. ო, სხვათა შორის არც მე არ ვუყურებ პოლიტიკას და აზი არ ვარ რა ხდება მაგათ შორის. მგონი რაღაც ომი აქვთ, ხო? კი, ანუ პალესტინელებს და აუ ისა თუ გერევა გული, ანუ წადი ნახე, ტუალეტი არის და არ წი, აქ ნუ არ წევ. თორე ახლა დაგბლოკავ. ნახა უყურე შენ? აი ეხლა აბა და გაითრიე ეხლა აქ და აღარ მომახვიდე. არ მინახოე. ეგ უნდა დაო ვერ ამოგიყვან. რა კაი ბიჭია გოგოც. კურვა ჰაი. მონაკოელია გოგო ერთი წამი. მონაკოელი არ არის ეს. აბა მონაკოა ეგ, აბა რა. არ არის ეს არის where are you from? From Poland, like? Russia. Russia. აბა ეხა ნახუი. Сука, блядь. Сука, блядь. შლუჰა? Your mother is a fucking შლუჰა. გემიზები ახარ შემიძლია. როგორ გითხრა? Where are you from Russia? აბა ეხა ნახუი. და თვითონ როგორ გითხრა? სუკა ბლაჩ. აბა ეხა ნაკედან დროზე. ვაუ. ორი ცხენი მოგიყვანე. Hi horse. არ დაეთანხმო, არ დაეთანხმო. ბაი. Nika, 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 nika. Wapete, wapete, wapete. Eh, gade no, gade. Masisi, masisi. შეგიძლია გახურო. გაიგე რას ეძახდა ეს? What is this Nika? What is this Nika? Hi Ibrahim. Do you like my boobs? Hi Ibrahim. You are not girl. Yes. Yes, I'm girl. I'm what? Where is your boob? I'm straight. Where is your boob? There. არ ჩანს. I can see camera, camera. I can see. Where are you from, Ibrahim? I am from Israel. ნახე. I don't like your country. Why? I like my country. But I don't like your country. Can you leave us, please? Bu kim aynı ben. Bu da bizim Lubunya. Please. Gio, do you know Lubunya? ნახვი. Lubia. კურვა. Kurra. Kurva. Angel, Angel. კურვა. Gio, Gio, show the boobs. Where is your boobs? Where is? Why? Oh, you Nahui, always nahui, smile, smile, nahui. laughing. Where is your boobs? Bitch. სამაიე სამაიე აი აი უნი. ჩემი ბუბსი არის, ჩემი ბუბსი, მეტი დარდი არა მაქვს, ეხლა შენაირ გამოყალიბებულ თუ ნახო. რამე ჩართე ვინმე შენ ყავს მან ვინმე. ალბანელი საყვარელი გყავთ ალბანელი. ჰა? დაიმალე. Hi. Deep down. ვაიმე რას ასვები? ყრუ არის გოგო დეფ ნიშნავს. აა, ოი დეფ, ხო, მივხვდი. Hi. აუ, კაი, ნუ ახლა. მართლა, ანუ არ ვიცოდი ახლა ანუ მეც მერე გავიაზრე, რომ ყრუ იყო. მე რა ვიცი ეხა. სამაიე სამაიე აი აი უდიუ ანენ ჰანან გოდენ ხალხო გადაგვარტყით რამე. და გადაგვარტყით. მიხაელ. ანუ ცოტა ხანი და გავედი მე რა, ანუ ეხა ვინ იყო კინაღამ ლაპარაკი დაიწყო. კაი, ხალხო ნუ წერ ხა ლა ისა ლაკი რა ისა თუ რა გიწერია ლუქი თუ ლუქ ლაქი თუ რა ვიცი. ეგ არ იყოს ისეთი სიტუაცია. That make me gay. Hi. Y'all trans men too? No, I'm straight girl. Angel, what about you? I'm Are you a straight. female? I'm female. I just I'm got, hey, somebody just hit me for the loop. I thought they was a woman, bro. That's my boobs, bitch. I'm a Hey, I can woman. tell you a man, G. You got some work I'm to a do still, woman. but hey, I didn't know, bro. I swear to God, I didn't know, gang. I'm a woman. I can't do that now. I ain't gonna lie to you. I just don't. I don't prefer that. That's just I can't Hi, do it. I can show you my. Listen, bro. It don't even matter no more, gang. It's just if I like you or not, bro. GG, you ain't my type, but Angel, yeah, I'll take you out. See what's up. Bye, man. ნახე. Cut that beard off and then I'm your type. Bitch. Bitch. You ეხლა მე და შენ შორის ბიფი უნდა ატყდეს, ხო? დავაი. აკა და ბენი. რაიმე ანუ რეებს მიწერს old queen song. ქაიფსო, წავედით. აუ ხო წავედით, მორჩა რა. ხალხო მოკლედ თუ კი გაინტერესებთ ჩვენი გიჟური ლაივები, შემოდით აქ, ჩავრთავთ ხალხს ხოლმე და აი ესე რა ვიცი, სანამ არ გვცემენ იქამდე არ გავჩერდებით. დიდი ხანი არ უცემიათ. Shame in Georgia, why are you saying like that? I don't know. I'm from Uzbekistan. I'm not from Georgia. ჩემთან გათენდა უკვე, იცი? ცინუკი. შენ აბა ეხა დაიძინე დროზე. აბა დროზე ცინუკი. კაი გაკოცი, აბა კარგად. მიყვარხარ ძალიან. გაკვეთით. გაკოცი. წავედი ვიბანაო თორე აღარ შემიძლია არ ვყროლდი. მე უნდა მოვწიო და დავიძინო, პაგა. კარგად. მადლობა რომ ჩამერთე. თავს გაგიტეხავ ეხა. Choose. აკა მომიკითხე. აუცილებლად აკა მოგიკითხა მარიამმა. Benny, he said hi. მარიამმა, იცი რომელმა მარიამმა? ის მარიამი, ხო იცი? რა გაიხსენე ეხა მარიამი. განა ხო ეხა ჰა? კაი დაიძინა ბავშვმა. კაი, მიდი აბა გაკოცე მარიამ კარგად. გაეთხრიე გოგო, წადი, დაიძინე. კაი. ბენი. კარგად. კარგად. ნიკო ფსიიდან დარუბანდამდ. ეკლიანი დაუძიროთ და ნიკო ფსიდან დარუბანდამდე. ხელი გაიშურე ეხა. ვაიმე, სამია ვაშალოვიძე, შენ თუ დაგიჭირე. წაეთრიე. საცხლის გავლა. წაეთრიე. აჰა, აკა დაინახე. არა, უცებ უნდა გააკეთო ხოლმე. ტკ, ტკ. აი ესეთი. წავედი ეხლა მე. მეც წავედი. კაი იყო თქვენთან. ადიოს ბუტას. ადიოს, ომარას ცხარე წამიყვანოს ესპანეთში. ადიოს ჩიკოს წიტოს. ადიოს ბუტას. ადიოს ბუტას. ადიოს შლუხას. ბაი. შლუჰა? Your mother is a fucking შლუჰა. გოგო დავი დამალე წადი ეხლა. გაეთრიე, გაფთიშე, მე არ ვიცი როგორ უნდა გაფთიშე. კაი გაგთიშო. გაკოცე ძალიან მიყვარხარ. ბაი. ხალხო წავედი ეხლა მე, იმედია გაერთეთ ჩვენთან ლაივში და ხვალ არ ვიცი, ამ კაბით მგონი აღარ ვამე დავიღალე ამ კაბით, მაგრამ კარგი კი არის ის, რომ ანუ ანიავებს და ესე ვარ ხოლმე და წავედი აბა ეხა. აი რა კაი თმები მაქვს. ხო, მგონი. წავედი დროებით. ჩაგერთვებით, რა ქვია, შემდეგ ლაივში. ჩუს, ბაი.